Kal batonebo da batonebo. Ges 34 Mart 2021 წლისა შესრულდა საქართველოს რესპუბლიკაში რეფერენდუმის ჩატარების 34 წლისთავი. Ges 34 Mart არის საქართველოს რესპუბლიკის პირველი და ერთადერთი კანონიერი პრეზიდენტის ჯერჯერობით დაბადების დღე. ქართველ ერს მამულიშვილებს ყველას საქართველოს რესპუბლიკაში და ჩვენი რესპუბლიკის ფარგლებს გარეთ მყოფ ეროვნულ ძალებს, ქართველებს და არა ქართველებს, ვისთვისაც ძვირფასია საქართველოს რესპუბლიკა, ვისთვისაც ძვირფასია დედამიწის ზურგზე ეროვნული სახელმწიფოებრიობა საქართველოსი, მართლმადიდებლური სახელმწიფო საქართველოსი, გილოცავთ ამ ღირს შესანიშნავ დღესასწაულებს. ქართველო ერო, ოდითგანვე ბრძოლაში გამოგივლიათ და უზარმაზარი წარმატებები ჰქონიათ ცხოვრების გზაზე. საქართველოს ისტორია მდიდარია და ეს სიმდიდრე ქართველ ერს ყოველთვის, ქართველ ერს ყოველთვის აძლევს იმის ძალას, ენერგიას, რომ ქართველმა ერმა თავისი ისტორიული გზა, მდიდარი გზა, გამარჯვების გზა აწიოს, რომ იაროს. ეს ძალიან მძიმე ეპოქა, 30 წელიწადია, რაც 30 წელიწადია უკვე რაც საქართველოში უკანონო ხელისუფლება, 30 წელიწადია რომ საქართველოში ედუარდ შევარდნაძის ძალისხმევით მოსული უკანონო ხელისუფლება რომ ბოგინობს და რომ ბატონობს. მაგრამ ქართველი ერი არასოდეს შერიგებია იმ ძალებს, რომელი ძალებიც გარეშე ძალების მიერ არიან საქართველოში მოსული და დანიშნული. ქართველ ერს მივმართავ, ქართველო ერო, ქართველო ერო, თქვენ მდიდარი ისტორია გაქვთ, ხელოვნება, თავად უკვდავება, მხოლოდ 20 წვერა წევა სიკვდილი, ათასეული წლები წალეკავენ ირგვლივ ყოველივეს, მხოლოდ სვეტი ცხოველი დარჩება ღმერთთან, როგორც მებრძოლი იაკობი. დიახ, მეგობრებო, კლასიკოსი მწერალი დიდი კონსტანტინე ასე ბრძანებს, მხოლოდ კოლხური კოშკი დარჩება ღმერთთან ამავე დროს. მეგობრებო, სვიად გამსახურდია საქართველოს რესპუბლიკის კანონიერი პრეზიდენტმა ასეთი რამ თქვა გროზნოში: ჩონდიდელის ძალისხმევა გადაარჩენს საქართველოს. ეს უნდა იცოდეს თელმა საქართველოს მოსახლეობამ, ყველამ უნდა იცოდეს, ვისთვისაც ძვირფასია მართლმადიდებლური ქართული ეროვნული სახელმწიფო საქართველოს რესპუბლიკა. მეგობრებო, დღევანდელ დღეს აი ამ მიტინგს ჩვენ გახსნილად ვაცხადებთ, სიტყვას გადავცემთ საქართველოს რესპუბლიკის კანონიერების აღმდგენი მთავარი კომიტეტის თავმჯდომარეს ბატონ გიორგი კერვალიშვილ კავკასიელს. მშვიდობა ყოველთა, სახელითა, მამისათა, დაძისათა, დასულისა, წმინისათა, ამინ. 30 წლის წინ საბჭოთა ეპოქაში პირველად ისტორიაში დაინიშნა საყოველთაო ეროვნული რეფერენდუმი. მიუხედავად გორბაჩოვ შევანაძის ტანდემის აგრესიულობისა, ქართველმა ერმა გამოხადა თავისი ნება. 30 წლის წინ ქართველმა ხალხმა ხმამისა საქართველოს სახელმწიფოს დამოუკიდებლობის აღდგენას
Kartelime erime gansazra tavisi mamavali. Kartelime erime gansazra tavisi bedi. Dez bedi gaktat sakatolos damo gidebleba. Sakatolos tavisi pleba. Am referendumi sapuzerzet. Sakatolos mosakhlobis. Absolutma unaisobam. Abkhazetis da Shida Kartvelis Tskhinali regionis shatvelit absolutno som khvamisa sakartvelos damoukidevlobas megobrebo es igo gamarjeba kartveli erisa es igo gamarjeba uzenei savchos mashindeli tavshamaris baton ziat gamsakhudias da eron gamsan mozroobisa es igo gamarjeba Sabtota imperiyazet. Pardon ebo. Minda gitkirat. Rom. Kholot çin medyatasına kaçma. Hımam isa satın ağımda got. Anu. Amam çevelta. Ta rependiriz manatırta. Noli orumuzda rapoçantma. Viner ya çin medyatası kaçma göbre bo. Şevanaciz klasterebi. Diktay. Eseki çanadis klaserebi ala puçi seri onevi çemzadebodan sakatoloşi mamavali terörsül yaktis atiz. Kiya canturiyaz, jvaniyebiz, am samaçkini adam yanebiz sakit. Aratum iyi kes malatiloba referendumşi. Aramet, cinakudgen referendumi şedekebs. Da arkavida, ramodeni metveda, kent ameliket, kent almoyut ginet katolebo. Ama adamianema niyaraki aygıs xelşi da tavari mahkrebeli şanzis metaurobit muaktines teröristuli akti ay çinediatası kaçı ay es kakı yıkılın magiram katıl merma gans azot tavisi mamavali des mamavali gaktat aramato sabto teda rüsünü impeysegan xinaramet ne bismiyeri Mamavali imperisagan tavistupali. Uneko sakartvelo batonebo. Nebisner imperisagan. Iniko amis iniciatori da taosani. Sakartvelos respublikis pirvel da gecelobit etadit prezidenti Ziad Gamsakhurdia. Dres misi dabadebis dghia. 82 tseli sheusnodeboda mas. 1900 33 წლის 31 მარტს კონსტანტინე გამსახურდიას და მირანდა ფალავანდიშვილის ოჯახში დაიბადა ბაწილი კაცი ზიად გამსახურდია. ალბათ ბედნიერი გამოსჩენდა ის როგორც მომავალი დამოუკიდებელი საქართველოს ნებაიერთელი და მომავალი პირველი პრეზიდენტი. Konstantin'e Gamsakhurdias ocakşi dabadebuli makbatsulma. Mis sulier kisesulet mastan ertat. Merab Konstantin ertat. Qualapeli gagetes imisatvis. Rom sabtota. Jojokhetur. Ateistur rejims. Sinande cinakudgen. Da es. Ara daukshat. Adamin nebaiko. Aramet esko kutis nebaiko. Patat Ziad Gamsakhurdia gaktat ghtis chucheli da mis igo Khristes impusi dajirdeebuli. Torem iset sabnel epokashi rogorc sabtot epoika gaktat megobrebo verapsot gaatsqobda adamiani verapsot gaatsqobda da zustat Khristes impusebit zustat Khristes mosikuli igo Ziad Gamsakhurdia meoche saukuneshi sakartveloshi megobrebo abagana Rasagatagan mosikulebi. Tu ara imasom. Sibnele daengriat. Ara zaladobit aramet. Mshidobit. Sitvit. Da zuzat Ziad Gamsakhurdiam. Kaçma. Sitvit daengria. Sabjotay jojakheturi imperia. Megobrebo. Orimoz da çotkmeni çeli çotkla man. Nakhen amdeyna muasro. Dedemizazet. Şöpülüyor istoriyaşı. Tize çamosatçılıyan adamyanı bi. Hiç aseti saklemi gageta.
და ეს ერთ-ერთი ადამიანი ბომბერაზე ადამიანი გახდათ შეად გამსახურდია. დემონიურმა ტერორისტულმა ანტიკათულმა ძალებმა ყველაფერი გააკეთეს რომ მისი შეცვლა მოესპოთ, მაგრამ როგორც ნეტახსონებული კათალიკოსი ამბროსი ხელაია ბრძანებდა საბჭოთა სასამართლოს წინაშე. ჩემი სული ღმერთს ეკუთვნის, ჩემი გული სამშობლოს, ხოლო გამიწაიღეთ ქე სატანებო. ამიტომ ზიად გამსახურდია კი არ მკინარი მოკლეს, ზიად გამსახურდია თავისი მოწამეობრივი სის, თავისი მოწამეობრივი გვირგვინი დაიდგა ღვთისა და მამულისათვის. რა მინდა გითხრათ, ინებძოდა მათ, ინებძოდა ზიად გამსახურდიას და საქართველოს. მე პოლიტიკას ვერ შევაფასე, მათ იმიტომ პოლიტიკაში არ არის ლექსიკონი, თუ რა ძალები იყვნენ ესენი. მე გეტყვით ერთ რამეს, ესენი გახდნენ დემონიური, ანტიქართული, ანტიქრისტიანული, ეშმაკეული ბნელი ძალები, მეგობრებო. აი ეს ებრძოდნენ, ისინი ებრძოდნენ ზიად გამსახურდიას და ისინი ებრძოდნენ და ებრძან დღესაც საქართველოს და მის სახელმწიფოებრიობას. ერთი რამ უნდა გითხრათ, მამამისმა დიდოსანმა კონსტანტინემ თავის წმინდა ნაწარმოებში ესეთი რამ დაწერა: თარა შევხარი გამა ენგურ სამაღამაო, დიახ ის ის გორის იყო რომ ის გადალახავდა ენგურს, აი ესეთი გორის გახდათ ზიად გამსახურდია. მეგობრებო, დღესაც მიმდინარეობს ზიადის წინააღმდეგ ბრძოლა. ზიადი უყვართ ბრჭყალებში, მაგრამ საქმეების გარეშე. ვინც ამ 20 წლის განმავლობაში ფარულ თუ აშკარა გარიგებით გარიგებაშია პუშის რეჟიმებთან, შევანაძის ტერორისტთან რეჟიმთან, სადისის სააკაშვილის რეჟიმთან და დღევანდელი კრემლის თაღლითის ბორია ივანაშვილის რეჟიმთან, მათ არავითარი საერთო არ აქვთ ზიად გამსახურდიას თანამებრძოლებთან, მათ არავითარი საერთო არ აქვთ დამოუკიდებელ სახელმწიფოსთან, მეგობრებო. და ვაი რომ ძალიან ბევრია ისინი, თუ კი გასულ საუკუნეში ზიად გამსახურდიას დროს ეროვნულ განათლების მოძრაობაში ჩანერგილი იყვნენ კაგებაშნიკები, ჩუდისიდანტები, ჭანტურიების, ფერჯანიშვილების წარათლებია სასახით, დღესაც აი 23 საუკუნეში ჩანერგილიანან ეროვნულ მოძრაობაში და ზიად გამსახურდიას მიმართ, ზიად გამსახურდიას პოლიტიკებში ის ადამიანებიც დღედაღამ ხალატობენ პრეზიდენტის საქმეებს. თუ გინებავთ ამათ საოკუპაციო ეგრეთ წოდებულ არჩევნებთან მიმართებაში და ზიადის სახელით, ნერაპკასავას სახელით იღებენ ამ სამარცხინო ეგრეთ წოდებულ არჩევნებში მონაწილეობას, რატომ იცით? ფულის გამო. ვერავითარი გვარები, ვერავითარი გვარები და ვერავითარი სოციალური ფენის წარმომადგენლები ვერ მოაწვევენ ქართულ საზოგადოებას. მე მინდა გითხრათ, რომ ესენი ხილებული იქნებიან და ჩვენ ყოველთვის, მე და ბატონი ბესანო ნიკავა და ყველა კეთილი ადამიანი ვაფხვდეთ ამ ცრუ ადამიანებს. უფრო მეტიც, ბატონმა ზიადმა ერთ მოძრაობაში შემოგზავნილი ჩუდისიდანტები, ნასეთკები, ეგრეთ წოდებული პოლიტპატიმრები და შესვლა გაფხილა ბატონმა ზიადმა. და არიათი კაცი, რომელსაც მიეწახი კოკოსუსის და მან გამოხვენ ეგრეთ წოდებული ერთ განათლების მოძრაობის სია. და ვიწერეთ იმ სიაში, მეგობრებო, ყველა ის ადამიანი, ვინც ზიად გამსახურდიამ აფხილა.
Ինան ինչ իմ սիաշի, ყველა პუჩისტი. Ինչ იარაღი აიღო? Պրեզիդենտი საქართველოს ინამდეგ. Պაკაშილები, ასათიანები, ჟვანიები, ხაინდრალები და ძმანდანი მათნი, ირინა სარიშვილი, რომელიც პირდაპირ გამოჩნდა ითხოვდა პრეზიდენტის კლანობას. Ay asadi khaki uteria am koko susis nemasarde jaki gamsakhudias isari gamsakhudia isari koko susi ay rafkhala nakhnia chadebuli ero imozeobashi kartolebo tasiat gamsakhudias ojaki kidev dresats მისინადეთ ეს მიმდინარეობს ტერორისტული აქტები. ნახეთ, ორი წუთიდან რა გაუკეთეს მის საყვარელ უფროს ვაჟიშვილს, ცოტა გასახუდიას. დღეს ცოტა გასახუდი ებრძვის სიცოცხლეს, ებრძვის სიკვდილს ებრძვის. რას უკეთებენ მის მეუღლეს, ქალბატონ მამაცაზე გასახუდიას. და ეს კოკოსუსი დღეს იცივი ნარის. Tağlı Kıvanaşvili'nin mafis ofisyalı çarmadgeleriyle Germaniz Saitçoşi. Ayas Çariz. Hümeti Kualafes Alakeps. Hümeti Kualafes'e içiz. Rupalma Kualafes'e içiz de. Kualafes Anakeps Çans. Oğuz tutalebi yak maz. Açık urebi yak. Da işe açık urebi takşabili yak. İşe tutalebi dabınelebuli yak. Vekhed aşamaz. Ne mevcudum kala imadam yasit. Ankara susanari gay telebuli. Dağlı bir gay mi çizan maç. Es akhali giyak çanturi yaris. O zamete savkuleşi. Susta da akhali giyak çanturi ya. Pevdam şeyle bayit kasme. Gobreba çeni tane mevcudu bitgan çen sitkas. Kargzele ben asak gülüyor. Möytünen gaço. Etramez vitri. Viç. Amarçev nefsi. Amuzda saçız kanalışı monatürü obda. Dakey bulobs. Apsevdi açanış naturas. Kolaniz yed gamsak udiyas teri ya. Viç. Pinasi urat. Politik urat kaurikta. Şavanaca sakaşili. İvanaşiliz. Mafiyo rejibs. Yed gamsak udiyas teri ya. Ეს იწოდოს ყველა მეგობრებო და კიდევ ერთ-ერთ სიტყვი. შეიძლება გამსახურდია გახდათ უდიდესი ქრისტიანი. დღეს მავანი და მავანი იბრალებენ ეკლესიების აღდგენას. მავანი და მავანი იბრალებენ დღეს საწუნების აღორძინებას. მეგობრებო, შეიძლება გამსახურდია. Merhab Kostanam. Kale peri gagete sabdeta cocakudu rejim ismine bepsirom. Dayeça katoli samatikul eklesiya. Dayeça kar kristiyanı satı neba. Nebzoli. Ateşturi rejim isagan. Upramet gatmit. Siyat gafsa kudu ego skaçi. Ramet çapkeda eklesiyasi makala tebul. Mamat mavleps. კაგებაშინი გებს კორუპირებულ გახსნილ ქობავას აგებს რომლებიც დღეს ძალიან ბევრი არიან ეგეწედებულ საპატრიარქოში მოკალათებულნი ზიად განსახვიდა იყო ის კაცი რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ ქართული ეკლესია გადაერჩინა ლენინის მისაგან სტალინის მისაგან ტირანიისაგან მეგობრებო და დღეს Papisi baba tari monatuli. Ese papisi upro nakilebi boroteba vidayi tevandeli sakatoloşi. Durakteba. Kerpat tari yani mökse uli vala kerpat. Aşemi diyar kaysona tiram. Reşat. Kristes. Kate. Masikul patara sevumle boden. Röm. Reşat. Eti mokalake taetçaka maz misinaşe, Petre motikul sinaşe, Petre gagizda. Da uta adek ikatso, rasaketebo, şenari adam yani oro, meo. Hat pirikit, ama tuna emsakuro.
ფულები ამათი ღმერთი ფულებია ამათი ღმერთი მამონა არის და ზიად გამსახული იყო ზიად გამსახული იყო ის კაცი რომელიც ახედა უბედურებას და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ მეგობრებო რომ არის მამონა და მამონა იძახიან რომ რატომ არ მიიღო პრეზიდენტმა ესოდენ დაუშვათ კაცი გადაწყვეტილება პუჩისების წინააღმდეგ ნუ ბილეთ ამბო მე ამ შემთხვევაში და რატომ იცით მეგობრებო სახარება გეუბნება ხორცელება არ არის უკვე თუთა სათავე როდესაც გეცანიან გეციმანის ბახში რომელმა ჯარისკაცებმა დააპატიმრეს უფალი იესო ქრისტე მისმა ერთქულმა კდე პეტრემა ციქულმა ხმალი ისიშლა დეთ მონას რომელთა მონას ყური ჩამოათალა უფალმა მაშინე უთხრა პირდაპირ აგუდ გამყველაფერს და უთხრა რომ ჩააგე პეტრე ხმალი ქარქაში რატომ იცით მეგობრებო კიდე გეუნებით ხორცელება უკვე თუთა სათავე არ არის ზიად გამსახურდა იმით რომ კიტოვანები იოსელიანები სიგუები და ბანდები მათი და მიტროპოლიტად წოდებული იაკობი რომა დღეს ბოძიბეში იაკობაშვილი რომელიც ავტომატით დასევდა პრეზიდენტის მომხრეებს მათი განადგურება ფიზიკურად არაფერს არ შელიდა არაფერს არ შელიდა პირიქით გამოაჩინა სამყარომ და ღმერთმა ესენი ვინ არიან ამიტომ ზიად გამსახურდია არათუ განძის გაუსრო განძის მე არი ასეთი მოვლენა შინებენი მოვლენა მაგრამ ზიად გამსახურდია უფრო უფათან იყო ქრისტესთან და ქრისტეს გზით ივლიდა დადიოდა ვიდოდა ქრისტეს გზით ძალიან თითა დასაგვიერებ ბატონო გახაბერ ხო და აი ეს არის ეს უნდა ითქვას ბატონებო დასაგვიერებელია და ჯაშმარი და დამიდომ მინდა გითხრათ ქართველებო რომ ჯერ კიდევ ქართველებმა ერმანიცის რა კაცთან ქონდა საქმე რა საზოგადოებასთან ქონდა რა პიროვნებასთან ქონდა საქმე მეგობრებო ქართველ ერს და ბედნიერია ის ერი ვის ასეთი კაცი დაიბადება და ზუსტად ქართველმა ერმა იხილა ასეთი კაცი ღვთის ასე ვთქვათ ჭურჭელი პირდაპირ გაგებით და მოციქული განამოციქულები ასაკეთებდნენ სხვას და ამ კაცმა საქართველო გაანთავისუფლა ჯოჯოხეთურ იმპერიისაგან ბატონებო დიდება ზიად გამსახურდიას ნათარ სურს საქართველოს რესპუბლიკის პირველ და ჯერჯერობით ერთადერთ პრეზიდენტ ზიად გამსახურდიას გაუმარ გაუმარჯო გაუმარჯო გამრავაჟამია კიდევ გაუმარჯო აი ასე მეგობრებო მიუხედავად ისი ქრისტეს მიერი ძმა მერაბ კოსტავა ფიზიკურად განადგურეს 1999 წლის ოქტომბერში მაინც მერაბი აქ ფიზიკურად სულიად იყო მეგობრებო მასთან და საქართველოში ამიტომ აქედან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვაცხადებთ რომ ეროვნული გმირები ზიად გამსახურდა და მერაბ კოსტავა არიან ის მანათებელი შუქურები ქრისტიანობაში რომელიც არასოდეს ბნელი ვერ დაივანებს არასოდეს ვერ დაივანებს აქ ანტიქრისტიანული დემონური ძალები დიდებულო ღმერთო მოგაცი მშვიდობა წალბანა მადე ძალირათა ჩვენს მიმართ აღსარებუნი ეშმაკეუნი დემონიუნი ბოდისეუნი ლუციფერულ დანმენ ძალები იქნას განადგურებული უფალი იესო ქრისტეს სახელით ამინ სიტყვას გადავცემთ ბატონ ბესარიონ მიქავას გამარჯვებით ქართველებო ქრისტესთვის ზვიადისთვის და საქართველოსთვის დღეს მე რამოდენიმე განცხადებას გავაკეთებ პირველი ცოტნე გამსახურდია დღეს ძალიან ცუდად იმყოფება ჯანმრთელობის მხრივ დიახ
ეს მოკლე განცხადება და დანარჩენს გეტყვით ახლა. თქვენ 2007 წლამდე გიმტკიცებდნენ, რომ ზვიად გამსახურდია ცოცხალია. გახსოვთ თქვენ. სანამ იგივე ცოტნე გამსახურდიამ არ ჩამოასვენა და ასევე ჩამოსვენებამდე არ გაუკეთდა მას ექსპერტიზა. Grozno'dan გადასვენებული იქნა Rostovs'ში და Rostovs'ში მას გაუკეთდა ექსპერტიზა. სადაც დადგინდა, რომ მას ორი თვე აქვს მოხვედრილი და ისეთი ძვლებია ჩამტრეული, რომელიც არ შეიძლება შემთხვევით ან უბრალო პატარა ზეწოლის ქვეშ დამტრეულიყო. ეს იყო მძიმე დარტყმის შედეგად მიყენებული. დღეს ჩვენ გვიმტკიცებენ, გვეუბნებიან, რომ ცოტნე გამსახურდია კარგად არის, ჯანმრთელად არის და აგერ-აგერ დღეზე წამოდგება და ჩამობრძანდება თბილისში. უფრო მეტიც, იყო საუბარი, რომ თვის ბოლოს უნდა ჩამოსულიყვნენ კოლხურ კოშში. მე სრული პასუხის გებლობით გეუბნებით ზუსტ ინფორმაციას, რომ დღეს ცოტნე გამსახურდია გადაყვანილია ბონში, უკვე კლინიკაში გადაყვანილია, რამე თუ ის ძალიან ცუდად არის. მე მინდა ასევე მიმართო აქედან ზანკალიანის უწყებას. პირველ რიგში აუცილებლად გამონახოს პიროვნება ადამიანი, რომელიც მანანა არჩვაძე გამსახურდიას, ცოტნე გამსახურდიას დედას, სვიად გამსახურდიას უღალატო მეუღლეს, მიაწვდის სრულ ინფორმაციას. ზუსტ და ამოუწვლავ ინფორმაციას, რა თქმა უნდა. გაგიგიათ მსოფლიოში, ბატონებო, თქვენ დღეს რაც საქართველოში ხდება. დედას არ ქონდეს შვილზე ინფორმაცია რა მდგომარეობაში იმყოფება. და სუკის ნასეთყას, შევარდნაძის მონას, შევარდნაძის მარჯვენა ხელს, ტარიელ ჯაბაურის შვილს კონდეს ინფორმაცია და ამ ინფორმაციას ის ატრიალებდეს, ისე როგორც მას სურს. ეს არის გაუგონარი უსამართლობა, უკანონობა. ის ადამიანები, ვინც ამ ქვეყანაში ეძებენ კანონს, რა კანონი უნდა ეძებოთ, ბატონებო, სადაც სვიად გამსახურდიას ოჯახი დღემდე დევნაშია. მე არ ვიცი, არსებობს თუ არა მსოფლიოში რამე მსგავსი, რომ დედამ არ იცოდეს კონკრეტულად მისი შვილი რა ჭირს. ვიღაცისგან უნდა იგებდეს. მითუმეტეს აქ საუბარია პრეზიდენტის შვილზე, ბატონებო. აქ ამოვიდა, თქვენ ხედავთ, არის საქართველოს პრეზიდენტის, ასე აწერია, თუმცა არ აწერია რომელი პრეზიდენტის წესით. ესენი ხო თვლიან, რომ რამოდენიმე პრეზიდენტი ყავდათ? ხო, მეხუთე პრეზიდენტი ხო იყო? არ აწერია რომელი პრეზიდენტისგან არის ეს ყვავილი და ვის ეძღვნება ეს? ვის მოუტანა საქართველოს პრეზიდენტისგან? ვის? პრეზიდენტ ზვიად გამსახურდიას. ამის თქმა, ხალხო, ამის თქმისაც ეშინიათ, ამის დაწერისაც ეშინიათ, რომ იქ არ დაიწეროს, გამიგეთ? თან თუ ყვავილი მოგაკ, ერთი წამით დიდი ბოდიში, ერთი წამით ასევე ეს რაც ეხლა გააკეთა, ამით ზვიად გამსახურდიას ებძვის. მან მოუტანა დროშა, დროშა მოიტანა, ყვავილი კი არ მოიტანა. ყვავილი არის აგერ ბუკეტი, ბატონებო, ხო? ეს არის ხუჯრიანი დროშა, რომლისთვისაც არ ზვიად გამსახურდიას, არ ეროვნულ მოძრაობას ამ დროშის ქვეშ არ უბრძოლია. ეს არის ბრძოლა ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ. ცოტნე გამსახურდიაზე თავდასხმა. ეს არის ბრძოლა ზვიად გამსახურდიას წინააღმდეგ. ეს არის ბრძოლა 31 მარტის წინააღმდეგ, ბატონებო. თუ ზანკალიანის უწყება არ გააკეთებს ის, რაც მე აქედან მიმართე, ჩვენ გარკვეული ჯგუფი ზვიად გამსახურდიას თან ან სხვაგან დავიწყებთ აქციას, საპროტესტო აქციას, რომლითაც
ჩვენ ჩავაყენებთ საქმის კურსი ყველას საქართველოს მოსახლეობას და მთელ მსოფლიოს იმ უმსგავსოებისა და უკანონობის წინააღმდეგ რაც დღეს ხორციელდება ასევე ზოგიერთის გასაგონად იმიტომ რომ ეს გავა ინტერნეტში და იმ ადამიანების გასაგონად მან არჩვაძე გამსახურდია ორი თვის უკან იქნა გაძარცული ხო რა ვა მანქანიდან ხო მანქანიდან მოსტაცეს სუმკა ეგრეთ წოდებულ ქურდმა თან ისეთ ადგილას კახოვკაზე სადაც საერთოდ ქურდობა არ მომხდარა რომლის დამადასტურებელი საბუთებიც აღმოჩნდა ამას არ გავაგრძელებ მე რატო ვამბობ ამას 31 მარტი არის ის ბალავარი რაზეც აშენდა დამოუკიდებელი საქართველო და რისთვისაც იბრძოდა ეროვნულ განმანთავისუფლებელი მოძრაობა და დღესაც იბრძვის აი ამ ბალავარზე აშენებული სახელმწიფოს აღსადგენად გამოსაჩენად მსოფლიოს ერთა ლიგაში დამოუკიდებელ სახელმწიფოების წინაშე ბატონებო დღეს ბევრ სურს 31 მარტს გაუკეთოს უგულებელ ყოფა დღეს აბა არის თუ არა სადმე პარლამენტში მონაცემები 31 მარტს რა მოხდა რამდენმა გაიმარჯვა როგორ გაიმარჯვა რატო არ არის იგივე პარლამენტში რომ საქართველოს დამოუკიდებლობის აქტი რატომ არ დევს ბატონო იქ თუ დევს 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტი რატო არ დევს იგივე დამოუკიდებლობის აქტის აღდგენის დოკუმენტი 9 აპრილის დამოუკიდებლობის აქტი. რატო ბატონებო? იმიტომ რომ მათ საქართველო უნდათ ქართველების გარეშე, სვიად გამსახურდია უნდათ, სვიად გამსახურდიას გარეშე, 31 მარტი უნდათ, სვიად გამსახურდიას გარეშე და ქართველების გარეშე. ეს ფაქტია, დღეს ყველა იბრალებს 31 მარტს, ყველას უნდა 31 მარტი თავის თავზე მიიკეროს. არ გამოვა ბატონებო ეს ასე. ეს არის იმ ხალხის ბრალი, აი ჩვენ დღეს რამდენიც ვართ, ვინც დაიწყო ომი, ფარული ომი, მზაკრული ომი კანონიერი ხელისუფლების წინააღმდეგ. პირველად ეს დაიწყო კონსტანტინე გამსახურდიას სახელით, დიდი კონსტანტინე გამსახურდიას სახელით, დიდოსტატ კონსტანტინე გამსახურდიას სახელით, გახსოვთ თქვენ შევარდნაძე ნაძირალას ხელისუფლებაში არჩევნებში რომ მიიღო მონაწილეობა. ხო, მათ თუ უნდოდათ არჩევნებში მონაწილეობა, მიეღოთ ბაბუამისის სახელით, ან სხვისის სახელით თუნდაც. რატომ კონსტანტინე გამსახურდიას სახელით, რომ კონსტანტინე გამსახურდია დაუპირისპირეს ზვიად გამსახურდიას? ეს იყო მზაკრული გეგმა. დღეს ეს მზაკრული გეგმა გრძელდება ბატონებო. ყველა ის ხალხი, როგორც ბატონმა გიორგი ბრძანა, არის მტერი 31 მარტის, უფრო მეტის. სვიად გამსახურდია, მოკლა არა იმ ადამიანმა, ვინც მას თქვია ეს როლა. არამედ იმ ხალხმა, და ის ხალხი დღესაც ესხვის თქვიას, ვინც არჩევნებში ზვიად გამსახურდიას დროშით, ზვიად გამსახურდიას სურათით, მერაბ კოსტავას სურათით, ეროვნული მოძრაობის სახელით, რომ იდის. ისინი ყველა მკვლელები არიან. ზვიად გამსახურდიას ყოველდღე თქვიას ესურიან. რომ არა ეს, დღეს ცოტნე გამსახურდია ჯანმრთელი იქნებოდა. სვიად გამსახურდიას შეეწირა საქართველოს და დღეს მის ოჯახს წირავენ ბატონებო და ის ხალხი ვინც არჩევნებში გარბის ესენიც ებრძვიან სვიად გამსახურდიას ოჯახს უკვე არაფარულად პირდაპირ დაიწყეს სიების გამოქვეყნება ვინ მოგცა თქვენ სიის გამოქვეყნების უფლება. ამასთან დაკავშირებით მე და გიორგიმ გავაკეთეთ განცხადება და აქედანაც მივმართავ იგივე ზანკალიანის უწყებას, კეთილი ინებოს ოფიციალური პირისპირ გაკეთებული განცხადება, რომელშიც ჩამოწერილია
ის ხალხი რომელიც ზვიად გამსახურდია ჯერ კიდე 1992 წელს აღდგომაში გამოაქვეყნა მოღალატეების სია. ასევე მე მინდა ზოგიერთ თქვენგანს უთხრა. დღეს არის ერთი ვიშვიში ატეხილი, აი ნოდარ ნათაძე მოინანია. Ara batonebo, nodar natazem ki arunda moinanios. Çveneba unda mitses prokuraturashi. Da tvitonve unda chazdes tsikheshi. Es ikneba storina biji. Moinanie shegizlia tsakhvide eklesiashi moinanio. Da ik shegindobs tu ar shegindobs gmerti. Es uplis neba. Mara rotsa shen sajaro ganzkhadebas aketeb, sajaro danashauli gak chadenili, ketili inebe, shen kho kanoni giqvars nodar. Და მსგავსნო მათნო გიყვართ კანონი კანონის მიხედვით აღასრულე სხვანაირად ბატონებო ჩვენთან იქნება ქაოსი იმიტომ არის დღეს ბანდიტები რო ცვლიან ერთმანეთს შევარდაძე საოკუპაციო რეჟიმი დღესაც გრძელდება სხვადასხვა ფორმით მითუმეტეს დღესოცა გაკოტრებულია შევარდაძე საოკუპაციო რეჟიმი მისი შვილების დღეს უკვე სურთ ეროვნული მოძრაობის სახელით ამაც სისხლი გადაუსხან. მოვიდა ის დრო, როდესაც მთელ მსოფლიოს ყურადღება მიპყრობილი აქვს საქართველოსკენ. რატომ? იმიტომ რომ ერთადერთი არის საქართველო, რომელმაც 31 მარტს უარი უთხრა საბჭოთა კავშირის რეფერენდუმზე 17 მარტს ჩატარებულ, რომელიც ჩაატარა 17 მარტს გორბაჩოვმა და შევარდაძემ სხვათა შორის ერთად. შევარდაძე იყო საბჭოთა კავშირის მოქალაქე 31 მარტს, ბატონებო. Da 31 martis moçinaamdege tsno ara rusetma marto aramet egrezodebulma euroamerikulma imperiam da dghemde aghiareben uprometit samartsqvinot gamodian da gaizakhian rom dajdes bizine ivanishvili da saakashvili arts erti arari mati gagebitats ki yuridiulad upleba mosili arts ertia partiis tavshdoberi da arts meore Maşin tkverashvebit aghiaret ara formalur martveloba sakartveloshi. Tu bodishi da gadamdgar khaz ezebt. Erti kanoneri khelisupleba ver mozebnet. An erti 31 marti vin chaatara. Is ar moikitkhet is khalkhi khalkho. Mara es ari imis brali rodesats aes khalkhi vitom zviadis sakhelit ro gamotian da zviadis sakhelit rom Parlamentçi midian da azdian informatsias chven var tsarmomadgenlebio. Tken khar tsarmomadgenlebi saokupatsio rezhimis da tken imaze meti okupantebi khart vidre Eduard Shevardnadze da Baltinis jari. Baltinis jarma arapheli dagvaklo chven, ragagebit suliera chven moviget da gavimarjvet. Asebe ar shemizle ar tkva. Bevri tkengani ak ar arian. Me internets mimartav da ra tken batonebo. Pesaryan Guguşvili zavartlebda zogjer. Pesaryan Guguşvilma bolos ro chaçera ro mousminot. Eseti braldebebi Shevardnadzes ar tsauqenebia. Zviad gamsakhurdias tsina amdeg. Ukve boghmit avsilma zviad gamsakhurdias dazdo brali khalkhis gaqvetashi. Tu gegma ar khondao. Abar istvis ibrzodao. Şen azirala bodishi ak amas sitqvas ro vambob. Damoukideblobis miğebis akti. Da გამარჯვება რა, გეგმის შედეგი არის ხო? თუ შემთხვევითი მოვლენა იყო. ჰაერიდან მოვიდა, ხო? ესე იგი ზვიად გამსახურდია შენსავით, ჭანტურიასავით და სარიშვილივით იმას მოყვა რა ქარს. თუ ბავშვებიდან იბძოდა მერაბ კოსტავასთან ერთად. A ეს გეგმის ნაწილი არ ყოფილა. A შენთვის უნდა ჩაეკაკლა, შენთვის უნდა ეთქვა, შენ ასეთკასთვის რა საპირებდა და რა გააკეთა. Რა გააკეთა ზვიად გამსახურდიამ თავის ჩამოსვლით? სამეგრელო გადაარჩინა კონკრეტულად და ამას წინასწარ მეტყველებდა დიდი კონსტანტინე გამსახურდია თავის ნაწარმოებში ტაბუ. იქ პირდაპირ წერია როგორ უნდა მოხდარიყო სამეგრელო და აფხაზეთის აოხრება. ამას გადაარჩინა ბატონო. Ama şeçira. Şen kide dğesats imalebi kurtqelivit. A eseti xalqi
არი თქვენ და ჩვენ რო უნდა შეგვასწინო ბატონებო. ვერ აღირსებით ვერასდროს 1991 წელს 31 მარტს მიღებული გადაწყვეტილება ქართველი ერისა, ეს არის წაუშლელი, ასევე მინდა ერთი საკითხის თქვა, ბოდის ვიხდი თქვენ ყურადღებას მივიპყრობ. ზოგიერთი დეპუტატები გაიძახიან, ჩვენ ვართ დამოუკიდებელი აქტის ხელმომწერები. თქვენ კი არ ხართ, ჩვენ ვართ მომწერები. თითოეული ჩვენ დაგანი ვინც ხმა მისცა, არა მე, მთელი 3 მილიონი ნახევარი მოსახლეობა. თქვენ მოგცეს უფლება ჩვენი სახელით მოგეწერათ. წესი თითოეული ჩვენ დაგანი აწერს იქ ხელს. Უბრალოდ არ იყო ქაღალდი იმხელა რომ 3 მილიონმა მოაწეროს. Და თუ მოაწერე, კეთილი ინებე და ეს პასუხისმგებლობა და ეს წაიღე ბოლომდე. ხელის მოწერა ეს ვალდებულებაა ბატონო ნებისმიერ დოკუმენტზე. ნებისმიერ დოკუმენტზე სადაც გინდა. Და რასაც აწერ ხელს ის უნდა დაიცვა. Და რატო არ იცავთ ამას? Რატო არ იმძიდეს რასაც მოაწერეთ ხელი? Თუ ამ ხალხის იმედზე ხართ, თუ ისევ ზვიად გამსახურდია ზავით უნდა მოგიყვანოთ და შეგიყვანოთ პარლამენტში. რატო არ უნდა იდგეს აქ დეპუტატები? პენსიის აღება კარგია, ხო? დიდი ბოდიში შემი გაცხარებისთვის, მაგრამ შეუძლებელია უყურო იმ უბედურებას, რაც დღესაც გრძელდება ზვიად გამსახურდიას ოჯახში. ცოტე გამსახურდიას წინამდებ მიმართული, ასე ვთქვათ, ეს სპეცოპერაცია. დღესაც გრძელდება ეს არ დამთავრებულა, ბატონებო. დღესაც უნდათ კოლხური კოშკის ხელში ჩაგდება. რატომ? იმიტომ რომ კოლხური კოშკიდან გვებრძოლონ თითოეულ ჩვენ დაგანს, თქვენ, მე და ყველას. და იქიდან დაგვიწყონ თითის მერე ჩვენება. თქვენ ვინ მოგცათ უფლება? ჩვენ ვართ კოლხური კოშკიო. კოლხური კოშკის იდეებს დღეს იცავს ქალბატონი მან არჩვაძე გამსახურდია. რომ არა, მანან არჩვაძე სიმართლეს ვამბობ სრული გლურწმფელობით. დღეს უზენაესი საბჭო ჩახუტებული იქნებოდა ივრიდიულად საოკუპაციო რეჟიმს. ან და ის შეიძლება საერთოდ გაუქმებული ყოფილიყო. დიახ, იყო დრო ასეთიც, რომ სულ არ უნდა და ქალბატონ მანას პრემიერ მინისტრის თანამდებობა. მაქ ამის თქმის უფლება, იმიტომ რომ ვიცი. მაგრამ არ გამოჩნდა არავინ მამაკაცთა შორის, ვინც იქ იყო, ვინც აიღებდა ამ მძიმე ჯვარს. იმიტომ რომ ყველა მიცოდა, რომ ეს ამ ჯვარის აღება იყო მძიმე რამე, თუ დაიწყებოდა მის ოჯახის წინააღმდეგ ომი და ბრძოლა. და რას დღემდე გრძელდება. მანას ამიტომ ჯიან, რომ ის დღესაც 31 მარტის ერთგულია და 9 აპრილის დამოუკიდებლობის ერთგულია. ამიტომ უკრავენ შვილებს. და ბაგურ იმაზე კი არ აღავთ გადაყვანილი კვებაზე და ხელის გულზე კი არ ატარებენ. დიდი ბოდიში, გამარჯვებით ქართველებო, ჩვენ მაინც გავიმარჯვებთ, ბრძოლა გამარჯვებებს. ამინ. მადლობა. Amin. Madlut. Ხო, ჩვენ მიმართავთ აგეთვე ეგეთწოდებულ საგარეო საქმეთა მინის გაუგებარი ტიპს ზალკალინას, რომ კეთილი ინებოს, რომ მისი თანამშრომელი საჯარო პირი ასე ნულანძღავს ეროვნულ მოძრაობას და ზიად გამსახურდეს საქმეებს. ხოლო ცოტნე გამსახურდია, მეგობრებო, გატაცებული ყავთ. მიუხედავად 9 დეკემბრის ტერაქტი, რომელიც მოეწო კოლხურ კოშკთან, ის სასიკვდილოდ იყო განმეტებული, სასიკვდილოდ, უბრალოდ ღმერთმა გადაარჩინა. და ახლა გატაცებული ყავთ ამ კაკების სისელებს. ჩაბაურებს, კოკოის სუსელებს და შემდეგ. და დედა გაგონინა სადმე, რომ დედას რომ არ უშენდნენ პალატაში, სამანტოპოში, კლინიკაში, ასეთთან გაგონილა, მეგობრებო, აი ეს არის სახე აი ავადსახსენებელი, მავნებელი კაკების მემკვიდრეებისა. რაც ეხება უზენაეს საბჭოს, რასაგველი არსებობს, როგორც ერთადერთი ლეგიტიმური ორგანო, თუმცა იმ უზენაეს საბჭოს ბევრი მოგალატე, ბევრი განჩემი, გარესა დავასახელე, იმიტომ სამწუხაროდ ბევრია ლეგიონი მათი სახელიცა.
Ayak veranya gaçeda. İgon amosulebi des amodenime titeuli katsi pensionerebi. Mat vezahe çanadis pensionerebs. Da ver gaçeden, çaviden. Darari mat yadgili ak. Suratebi gadaiges. Rom, mere dadon intelejme maiz yeri saplaze igalito. Aesay mati sahe. Magelam. Ozda tefedi matis referendum içedegebi. Çıkara apiz damrepsakti. İçi yine de içaz. Kartelema, mosakhleobam. Tkens yes, çeri megebrebo. Tugi, kasuli saukuri sociyan çilepsi. Tapu zebeli kereba. Romerciko, ikime parlamedi. Yuhya davot, çani politikuri kemo nebisa. Matma açatma armuatela, kapitulatya zekheli. Açatma. Atka urikta, yeni Stalin'in epokas. Upamedic, peri taikhulita. Amidom gadarcha 26 mayısis akti, pirveli respublikisa. Da dres rakteba, samarçkuneb yeseni. Upalot, içodotem ziyad gamsakudiyaz. Çebrika ma miugzana beri haki maşin, çebrika yugo sakashiro çekas tavzomare. Magram, ziyade ma kala peri gaketam naset gevşitki. Da pizigo atmogle şemdek. Ayesari megobre var, yaloba. Da dresa çelon mozobaşi. Koko yebi, koko susebi. Da maizana naset gevi beri arayan. Mara verda angreden. Evet, kamçın mazurbas, nerede ankeleden? Mihat mati kuare bisa, mihat mati sosyal ucuda de bisa. Nerede ankeleden? Ne kabre bo? Situit mogi martaut. Situit mogi martaut. Kahaber silagacı. Es kahaber silagacı çinariz. Pirdeli Respublik, pirdeli Tbilisis. Tam nogen sakatolos, pirdeli sakabulos tavzomare. Çema silagazi şili, tot batonu gahamer. Uges alme bit, kolas. Kilo çatozda tertmet marzda. Ezdre. Devri ragazi tarim nişnovare kasakar tölosiz. Çemi tavo bistuiz, tkweni tavo bistuiz, momaoli tavo be bistuiz. Ugur çarunda ikos. Dro, kola periz gancdiz. Dro da sikvarulia iz. Rahat drota kanvalı başı koyla pes tavis adgiz tavis adgiz mi uçuns. Adgiba drota İlyas prensibi ara zala dobas. Tasik var olit telik avkasiz gayrtiyan eba. Romelis romesat İlyas çet ira zviyadi çet ira mera bi çet ira. Çengar şemo Winski ay sotenetski ama set ireba. Winski ama prinsipis momdevrebi var da Kavkasiyas am siquarulit vaertianebt. Es ari chveni prinsipi ro gmerti siquarulia. Da es siquaruli vaertianebs chven. Sanam Parnavazi da Kuji iknebodnen, manamde kartvelebi mglebi viqavit. Khantstelamde Grigol Khantstelamde chven gza gavieret globidan Lomobamde, Grigol Khantstelis mere vart lomebi. Rogorc ki Khujin chteba kartul ereunul moimashi, ereunul mozraobashi, Khujidan iqeba siqvarulit Kavkasiis gaertianeba. Aravin artkvas ro kartuli ereunuli mozraoba rodesmi an 100 tsilis daqebulia, an 200 an 300 tsilis. Mteli Kavkasiis gaertianeba მხოლოდ სიყვარულით მოხდება და მთელი კავკასიის გაერთიანება არის ჩვენი ხსნა და მსოფლიოს ხსნაც. განდი მხოლოდ 10 წლის წინ დააფასა ინგლისმა და დიდმა ბრიტანეთმა. მერაბიც და ზვიადიც ნობელის პრემიაზე რამდენჯერმე არიან, მე მგონი ორჯერ არიან წარგენილი, თუ არ მეშლება. მოვადრო ზვიადსაც და მერაბისაც და მათთან ერთად İlyasat, telisoplio da apas, etlo Kavkasiya, siquarulit gaertiendeba, zviadi rogorc izaxta, qvavilebit, isini chventan ertad gaimarjveben. Imitorom chveni gza, kholot siquarulia,
ჩვენი ყველაზე დიდი იარაღი მხოლოდ სიყვარულია. ამით გამოვირჩევით ჩვენ ნებისმიერი ბარაბის გზიდან ყოფისგან, სადაც ზალადობა, დაშინება, კვლელობა, მოწამლა არ დარჩა საქართველოს ექიმი, მე ვიტყვი ექიმი ვარ. ვისაც არ აშინებენ იმის გულისთვის ვიღაცა არ მოაკლევინონ ჩუმად. ჩემ გარშემო კაცი არ დამიტოვეს ცოცხალი, ვინც ჭკვიანი იყო, ვინც ჭკვიანი იყო ბიძახი და ვინც დინჯი იყო. ყველა ჩემ გარშემო, ჩემი წრის გარშემო ყველა იმ ქვეყანაზია. მამა ჩემიც მოკვლია, ბიძა ჩემიც მოკვლია, მამა ჩემიც მაკაცები ჩემ გარშემო, ვინც იყვნენ, ვინც იცით და ვინც არ იცით, ეხლა გეტყვით, ვინც ზვიადის ოთხეულებში და სამეულებში იყო ჩემ გარშემო, მე ვისაც ვიცნობდი, ყველა მოკლულია. ხომ ერთმანი? კიდე მილიონი მოვკვდებით საქართველოსთვის და სიყვარულისთვის. დიდება ზვიადის და მერაბის სულს, დიდება ქართულ სულს, დიდება ქართულ ეროვნულ მოძრაობას, რომელიც ქუჯინდა და ფარნავაზიდან დაიწყო. ამენ. მადლობთ ბატონო კახაბერ. მინდა ვთქვა, რომ ბატონი კახაბერის მამა ჯემალ სილაკაძე იყო საკრებულოს პირველი თავმჯდომარე თბილისის, ზიად განსახურდიას მეგობარი კაცი და უღალატო კაცი და ამიტომ გაურკვეველ ვითარებაში გარდაიცვალა. თორემ ესენი კლავენ ჭეშმარიტ ხალხს, თორემ აბა მძორები ყავთ, აგე ცოცხალი მძორები მაბადიეთ, ცოცხალი ლეშები უფრო სწორად და არიან, მაგრამ ვაიდან ცოცხლები არ არიან, ცოცხლები ლეშები ქვია მათ. კიდევ ერთხელ ამბობ, მე აქ ვხედავ სახეებს, ვინც ამათ არჩევნებში ღებულობენ მონაწილეობას, ვინც ამათ არჩევნებთან აქვთ ყველაფერი გარიგება. თქვენ არ ახათ ღირსი, რომ ზიად განსაკუთრებულ საფლავთან მოყვით. თქვენ არ ახათ ღირსი, თქვენ სამაცკინო ადამიანებო, თქვენ ზიადს და მერაბის სახელით გინდა ფულები აკეთოთ და შეძლეთ ავყია საკრებულოში. რა საგვეგა თქვენ აქ საერთოდ ზიად განსაკუთრებულ საქმეებთან? არ დავასახავ სახელთა გვარის აქიდან ეს მზაკვრები საერთოდ. ნახეთ ბატონებო, არჩევანი გახ, არჩევნები გახდა ლაკმუსის საგანი დღეს მსოფლიოსათვის. ნახეთ რა ხდება დღეს, მეგობრებო, ამ პოლიტიკურ ბრძანებაში, სივრცეში ბიძურები არიან შემოგდებული. დადეკი დათვალთი, მარა იძენ დადეკი, რაცო დადეკი იქით ბიჭო, ანი და და რაცო და არ მინდა რომ ესე გაიეს ბიძური ადამიანები, რომელიც პოლიტიკურ ავასთან აზიანებენ. ნახეთ ვინ არიან პუჩისტები? ბოროტის შანაძის ფთაქვეშ გაზრდილები არიან სიყვარული ესენი, სააკაშვილები, ბოკერიები. მე არ ვახსენებ მათ გვარებს ამ წმინდა ნეშტის წინაშე, არ ვახსენებ გვარებს. ნახეთ რა ხალხი არიან? ეს თაღლი ნაშილის ბანდა კიდევ კრემის თაღლითი. ბაჭაროდი მოძრაობა სისხლიცხებოდა, ესენი ფულებს აკეთებდნენ კრემში და დღეს დამოკიდებ საქართველოს პრეზიდენტები და მეთაურები არიან. აი ეს არის ბედის ირონია, ეს არის ჩვენი დაცინვა. ჩვენ სახელმწიფო აგვაჩნია 29 წელია, ჩვენ სახელმწიფო არ გაგაჩნია და ყველაფერი უნდა გააკეთოთ, სახელმწიფო უნდა დავიბნოთ, უფრო მეც გეტყვით. ისა კალბატონიშო გაიწიეთ იქით კაცო, უფრო მეც გეტყვით. ცხრა პირი მოდის, 30 წლის ვიპილა მოდის. ნახეთ რა ხდება იქ, სადაც ცხრა პირი მოხდა ოკუპირებული კაცს, შიგით ივანაშვილის ბანდას, გარეთ სააკაშვილის ბანდას. ოკუპირებულია მთელი ტერიტორია. მე მოუწოდებ მათ დაუყოვნებლივ გაათავისუფლონ ტერიტორია, იდან ცხრა პირს კაცერმანებმა ეგრა იქ უნდა აღვნიშნოთ, სადაც ცხრა პირი მოხდა. ნახეთ რა დილემის წინაშე დადგით და ისი ბალეჩით. ეს ზოგიერთი მუქცას ბრალია, არაფრის განკეთებლები რომ არიან. ელემოძოში იჭერებიან ჭყალებში, მაგრამ არაფრის განკეთებლები არ არიან. აი ესა რეალობა. ასე რომ აქედან მიმართავ ზალკალიანს
ამ გაუგებარ ტიპს საერთოდ. ყველა გაგებით გაუგებარს. რომ დაუყანებლივ მიიღოს ზომები, როგორც შეგეწოდებული მინისტრი და ყველა ის ადამიანი გამოიწვიოს საერთოდან, ვინც ლანძგავს ზედგან საკუდიას ეროვნულ მოძრაობას. Ek şeyse kütüs kokosusis. Kokosusis çizin arıyız. Kokosusi. Ara itali gari. Lan his gari ya magi. Gavro çitlit mrogu. Ho da kide ve tira minda gitkrat. Kartöle borom. Oz datitli sin. Razda imigo gaxo takakariyam gali magiris. Poldur gatam gani magdi çevrebi gakhlav tak adamyanebi megebrebo ta rigiti kartelebi tren kagat gaksot raz desa sauli 30 tlisin ta nakhe rogor takse sakatol 30 tlisin dek nakhe rogor takse ulia kqana gakiduli qala peri tineti rajeli miregas arika rionis khoba gaikidao nu namakhazia saubari Ne utkayı tükenmez çadekit. İsa okuya gayi gayi günü de gayi hoşçakana suyut da. Saksat gayi gidiyen malı saksat nepki. Aslında kartoyla bu bzola saçıro. Am kaçma. Da im kaçma orma gmirma. Bzolit mu ipare sayı süpleba. İse ki ya ise cama uyda rakıya çidan. Da tu gayin zilevi. Upali. Tagad. Tagad davane sulit miniz manit. Zalas. Ne göbrebo. Sıtlıktı mıgmağı tavt? Sıtlıktı mıgmağı tavt? Politikuri gayetlenme gali magidi sevri kalbadoni yeten divni şüli. Kay sağ ol. Ya, მოგესალმები ჩემო დიდებულო ქართველებო, ჭეშმარიტ ნაღდო ქართველებო. მოგესალმები ჩემო ქართველებო, ჭეშმარიტებო, ერთგულებო, ნამდვილ ქართველებო. მინდა დღევანდელი დღე მოგილოცო. Ne yapma çalıyam gela, magram mind mindarım. İço detrom. Devandeli drev, albat martlas pelaze gamoçe ulu, martlas pelaze sapareli drev, kartveli eris çovre başı. Da kartveli kartveli bistiz, es aris fizkan nabuze bi bedeni ere barım. Çün upalma, kvaçukaz, viyadgam sakurdiyas tavi, orda tetret mart, kalos viyadgam sakurdiyam. Საქართველოს აჩუქა დამოუკიდებლობა ამ დღის მეშვეობით. Მე ბევრს თავს არ შეგაწყენთ იმის თქმით, რომ რა მნიშვნელობა აქვს ამ დღეს, უბრალოდ მინდა გავაგრძელო ბატონი ბესოს და ბატონი გიორგის საუბრები. იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს როგორც არასდროს, თუმცა გავიდა 30 წელი და თუმცა ყველაფერი თითქოს მეტნაკლებად დავიწყებას უნდა მიცემოდა, აი ცუდი ყოველ შემთხვევაში ზიად გამსახურდიასთან დაკავშირებით, მაგრამ ხედავთ მეგობრებო, მომართულია მთელი მანქანა, სახელმწიფო მანქანა მხოლოდ იმისთვის, რომ დისკრედიტაცია გაუწიონ ბატონ ზიად გამსახურდიას, მის ქმედებებს და მის ოჯახს. ამის სასტურია თვით ცოტნე გამსახურდიას მიმართ Ne artık?
გაჩვაზე გამსახურდიაზე იმიტომ რომ ჩვენ ძალიან საქართველოს ჩვენ ის გამო ისჯება ის ასე მწარედ, მაგრამ სტეფიან თვითონ ესენიც რომ ქალბატონი მანანა ვერაფრით ვერ გააჩინებენ და ვერც მის მომხრე ხალხს ვერანაირად. ახლა რაც შეეხება სახელისუფლებო მედიაზე არ მაქვს ლაპარაკი. არის მედია, რომელიც მიჩნევს, რომ ის არის ოპოზიციური მედია. რომელი ოპოზიციურ მედიაზეა ლაპარაკი? აი ახლა წეღანა მოვედი და ყველა პირველი იყო მოსული და ჩაწერა ბრძოლა. ბატონები, ისინი ვისთან ერთად მოვიდნენ? ზახარიასთან, ხალაკვაძესთან და ამ სახელმწიფო. ვისი ყოფილა მაშინ ეს ტელევიზია? გეკითხები ბატონები. ან ვინ არის ინგა გრიგოლია, ან ვინ არის ნოდარ მელაძე, ან ეს ხატინა, ვინ არიან ეს ხალხი ბატონები? ვისთვის მუშაობენ? დონიათ მარტო ნაცებისთვის? ისინი ერთნი არიან, ერთად არიან გარიგებულნი, რომ საქართველო ასე დააქციონ და დააბრუნონ. და დღეს we
მეგობრებო ის ტელევიზია ხა იქ დგას იმიტომ რომ ვიღაცებს უნდა თამოს როგორც ინფორმაცია მომივიდა მაცები კოჩები რა ვიცი ეთ ეთნი ეთნი არიან ესენი პროდი შევანაძის ქეფქაშ არიან გაზელები სწორად პროდი შევანაძის ქეფქაშ არიან გაზელები და სიტვით მოგმართავთ ბატონი გიორგი ლილვაშვილი მოგესალმებით გილოცავს საქართველოს პრეზიდენტის დაბადების დღეს სულია საქართველოს გილოცავს ამ ღირსშესანიშნავ დღეს და ეს დღე უნდა იყოს მთელი საქართველოსთვის საზეი იმიტომ რომ დღეს დაიბადა საქართველოს პრეზიდენტი ბატონი ზვიადის გარდა საქართველოს პრეზიდენტი არ ყოლია სამწუხარო არის დღეს ქუჩისტური ხელისუფლება მართავს ქვეყანას და როგორც დაიწყეს თავიდან კანონიერი ხელისუფლების დაქცევით ისევე აგრძელებენ დღესაც და დღეს ხდება ის დაუგონარი უკანონობა რაც საფუძველში ედოთ მათ თავის მიღებულ კანონებსაც კი აღარ ასრულებენ ისინი და ფაქტიურად ქვეყანა გასული არის საერთოდ სამართლებრივი სივრცე ახლა მოიგონეს ეს რაღაც ეპიდემია თვითონ ეპიდემია არსებობს ჩვენს ქვეყანაში, თუმცა სამართლებრივად საქართველოში გამოცხადებული არა. საპატრულო პოლიცია და სამართალდამცავი ორგანოები დაზდებენ ჩვენს მოქალაქეებს, ატერორებენ, ყავთ ტერორში და ასე გრძელდება. სანამ არ დასრულდება ამ უკანონო ხელისუფლების, ეს მოსული ხელისუფლების ფარფაში ჩვენს ქვეყანაში საქართველოს არაფერი არ ეშველება. ამიტომ სულია საქართველოს მოუწოდეს კანონიერი ხელისუფლების აღდგენას. მთელი საქართველო უნდა დადგეს ფეხზე და დაბრუნდეს იმ სამართლებრივ სივრცეში, რომელიც სამართლებრივი სივრციდან ძალით გაიყვანეს ჩვენი ქვეყანა. ძალადობრივად მოხდა ეს ყველაფერი. აქ არაერთმა გამომსვლელმა აღნიშნა ის ფაქტი, რომ ქუჩისტები დღეს მისდევდა ონანიებას იწყებენ. მათ ონანიება კი არ უნდა გაიწვიოს, შესაბამისად აღიარებით უჩვენებებს უნდა მისცენ. მაგრამ ვის უნდა მისცენ, როდესაც ის სტრუქტურულად თავად მათი შექმნილი არის. ამიტომ ქართველმა ხალხმა, ქართველმა ერმა ერთად უნდა შევხვდეს ის გაერთიანება, რომელიც შეიძლება ჩამოართვეს ამ ადამიანებს და საერთაშორისო სამართლის მიხედვით აღძრავს ისი სამართლის საქმეს. აი ეს უნდა გავაკეთოთ. ისევ და ისევ გილოცავს დღევანდელ დღეს, ვიარ დამსახურდია ბარანების დღეს. ეს დღეს ასევე არის რეფერენდუმის დღე, რომელიც ვიარ დამსახურდია, სადა მერაკოს სავალს ძალისხმევით ჩატარდა. მათი დამსახურება არის გილოცავს ამდენ და საქართველოს აღდგენილ იყოს და ქართველმა შეეძლოს თავისი სიტყვის თქმა, თავისი რეალური უფლებების გამოხატვა. ბადლობ ყურადღებისათვის. მეგობრებო, მოწმობა ასეთია. თუ ჩვენ გვინდა რომ პრეზიდენტის ერთადერთი გზა არის ქართველი, უნდა მოვითხოვოთ და ვითხოვოთ ქართველიდან შეიძლება ერთიანი ფრონტი კანონიერების აღდგენისა. სამართალდამცავების პრობლემა უნდა გადაჭრდეს. ვერავითარი პატიოსანი არჩევნები, ვერავითარი მართალი არჩევნები არ იქნება. მე მინდა მოუწოდო ევროსაბჭოს სტრუქტურების ხელმძღვანელებს. ყოველია თქვენი პაციფუჩი. თქვენ 29 წელი აკოჭიდეთ ამ რეჟიმებს. არ არის ბატონო თქვენგან ეგეწოდებული ლეგიტიმური არჩევნები. სამართალდამცავი არ იქნება და არ იქნება. მეგობრებო, ვერავითარი დანიერსონი ვერ გადაარჩევს ამ ქვეყანას. ქართველმა ერმა უნდა განსაზღვროს ეს მომავალი. ეს მომავალი არის რა? არ არის გამოსაქონელი და არაფერი საბრები არ მინდა. კონსტიტუციური ფესვი უნარჩვეს, უნარჩვეს კონსტიტუციური სამართალმემკვიდრეობა, უნდა გაისარგოს ლეგიტიმაციის საკითხები და შემდეგ დაინიშნოს ლეგიტიმური დემოკრატიული და სხვადასხვა არჩევნები.
ასე ვერეთაი დანიელსონი ვერეთაი ბატონი მიშენი თუ სამი და სამი ვერ გასამართლა და დაჩეცება ამ ძიძულა კეთილები პოლიტიკურ დისციპლინებს ვერ გადააქეთ საქართველოს და მეგობრებო მიდეთ და ევროპელებს ჩვენ პოლიტიკურ დასაჯის მეგობრებს უთხრა თუ გინებათ რომ საქართველოს იყოს სტაბილური ქვეყანა Tu que nepa tu sakatolo iko spade kuni tegana. Ai, ai akidan itseba qola peri. Ya gasa kudias problema shi espati. Mis neki dimasia shi, mis kezba shi pati. Patono, sana zi paso qola kebo. Qol du tasa fi makta. Nego brebo. Dara, tari kivana shi shi. Da igat bne gari patiris, pirande bashi. იგაც ბნეს და იგაც ტაპაკიძის და ჩვენ გადააკეთეთ დიდი ჩემოთვის ევროპაში ყველაფერი გააკეთეთ რომ 50 წლის რეფერენდუმის ფონზე 50 წლის საქართველოს დამოუკიდებლობის ფონზე აი ეს სამაჩხინო ტიპები გასცა თუკი რუსეთის ბოლატების ისტორია გაგოცა მიწები აფხაზეთი და სამაჩაბრო ქეთილია სადაც რასეულები ისი გარასიკეთე ეს სამაჩხინო ტიპებს საქართველოს პოლიტიკურ ამოცანაზე როგორც შევანაძე ანტონიანი ჟანია სააკაშვილები ახალი თაღლიკი ივანაშვილები და ტაბაკიძეები ამას აკეთებ თქვენ ძალიან ბევრი რამ სალაპარაკო მაგრამ ერთი რამ უნდა გიცათ მეგობრებო რომ საქართველო არის დამოუკიდებელი სახელმწიფო და საქართველო თემა დაუნდობელი სახელმწიფო. მე დღესავე მინდა გავახსნილო რომელიც ოკუპირებულია უძენეს საპრესიანობა პარლამენტი როგორც ივანაშვილის ბანდას შიგნით ისევე გარე პერიმეტრში სააკაშვილის ბანდას დაღონებით გაათავისუფლოს ტერიტორია სწრაფი ახლოვდება 50 წელი საქართველოს თავისუფლებისა და მოგაჩი ჩაშალება რომ აღვრისოთ 50 წელი კატერმა ერმა აი ეს ამით უნდა დაინტერესე ბატონო დანიელს ხოტო მე ქვეყანას არაკით პატისებ შედეგს შედეგში აწრებ ასე პრობლემები მეგობრებო და საქართველო რა გამოსასწრები ფიჯის კუნძულებია თუ ნიგერია არის მე არ ვსაყანე შეერთებას არც ნიგერიას და არც ფიჯის კუნძულის სახელმწიფოებს აი აქა საქართველო ნამდვილი კეთილიერ აკამოდი და გადაწყვიტოთ საქართველოს მომავალი პოლიტიკური კადრი და არა იგაც ბოკერია ჩანა სამაცკიდა მაშინ დეფორმირებულ პოლიტიკოსებთან ჩალეში პოლიტიკოსებთან აი ეს ჩვენ მოიყვა ეს მოიწანს ჩვენ ეს ყველაფერი ჩემო ძირფასო კოლეგებო და რუსეთის იმპერია ვიცით რა არის დღესაც წააგეთ იცით და სად დამაცხდით იცით როცა ზიადგანს ახუდიას ხარი არ დაუჭირებ და დაუჭირეთ ხარი ვის იგას თვითმართ ტერორში და თავს შევანაძეს აი ეს არის ჩვენი უბედურება ეს ტრადიცია გამძლდება ეს მაჰიჯი იდგამა საქართველოს მიმართ აი ეს არის ჩვენი სახე აქცევა საქართველოს ბედი ზიადგანს აღუდეს ეცხება საქართველოს ბედი და არა იგაც გამორკილი ტიპებთან ჩადის სააკაშვილთან მამნებენ იმასთან ივანაშვილთან არსად ხახთან მეგობრებო ვიცით რომ რუსეთის იმპერია ჩვენი მტერია ბატი ჩვენი მტერია ბოროტება ქვედი იმპერია ბოტების იმპერია ოქიანას აკეთებთ ამისთვის ოქიან გაცალჩიკეთ აი ამისგან ოქიანას აკეთებთ ამისთვის მე მახსოვს ზიადგანს აღუდეს დიდი ცელი წერილი ეს იგი სტატმირის მონაწილის აკეთებს იმართ ორი მაგის სანადო გააკეთეთ მაშინ
ის მამაგუში სამაშკილო კორპირებული მამაგუში გორბაჩოვზე ნაკიდი მამაგუში ეს ტრადიცია ჩადება მაქიტი ტრადიცია ჩვენ ყველაფერს საკეთე ისნახოთ ქართველმა ერმა ჩვენ უარი გიცავთ ჩვენ საერთოდ მეგობრობაზე Yine gövdebi, orada demokrasi şanatis, tapkeşar, tepkeşar ya kaçın. Eskipanan, yeseriz, tipanan, absolut uğrar. İskobaki de çiğneriz. Bizim ama atamalı kakoda sakatoloji. Uçiz reyesi da ziyerka sakoda evcoda. İsama çıkıda diyakobaki ise. Radibisti, Ramez, Radibisti çayda. Ayaça sakatolo, kalaneriz kalana. Eşen Daniel Sony, ama çelda kutlete ba. Asırı bakatken, Jabas, Skatolerçan. Aklar, kendisi naşe Sirkuit Gamova, Erunuli Mozrağı Sasakino Tarlomat Geneli, Tavidan Kolomde, Uhalato, Albatoni, Gia, Kurselacı. ფერი ითქვა მე უბრალოდ მინდა ფერი ყურადღება მივაპრო ყველამ კარგად იცი ვინარი ყოყოია ყოა ვარ ნამდვილად მას არეგუთის განსახლებების რა თქმა უნდა ფერი ამას სუპარავს ორ გადაწყვეტილებას მისცემს და ფერის მოთხოვნით მას ეს გვარი აუცილებლად უნდა ჩამოშორდეს იმიტომ რომ ვერ შეძლო ამ გვარის არება შეძლო ამ გვარი მაგრები, თორე ხალხს გაურბიან. აქ მოსულები იყოფილან დილას, უთენია, წარმოიდგინეთ, თავიანთი ტელევიზიით, თავიანთი ჟურნალისტებით მოსულა აგერ საქართველოს პრეზიდენტიო, საქართველოს პრეზიდენტი იყო, არის და იქნება, ზვიად განსახურდია, ეს იცოდეს უყოდა, ამიტომ მოვიდნენ ჩუმად, ამიტომ მოიპარნენ აქ, რომ მერე ტელევიზიით აჩვენონ, ნუ აი თურმე რამაგრები არიან და როგორ მოვიდნენ და პატივი როგორ მიაგეს, ზვიად განსახურდიას, პატივისთვის არ უწყოვია ამ ქვეყანაზე, მას შეეძლო არაჩვეულებრივად ეცხოვრა თავის ლამაზ მშვენიერ ოჯახთან ერთად, მაგრამ მატერიალური ყველაფერი გვერდზე გასწია და გვაჩვენა როგორ უნდა იყოს ქართველი, როგორ უნდა იყოს ქრისტიანი და რატომღაც სამწუხაროდ, ძალიან სამწუხარო არის დღევანდელ დღეს, როდესაც ჟურნალისტებს არ აინტერესებს სიმართლე. ჟურნალისტები გახდნენ სიცრუის მსახურები, ფულზე გაყიდულები. რაშიდაც უფრთიან თანხას, იმას ემსახურებიან კიდევაც. ამოსულა ყარიბაშვილი, გახარია, ალიჯი კიდევ იმყოფილა ნაზიარავად. ბატონო, ქალაქბაძე, წარმოიდგინეთ, ეს ის ხალხია, რომლებიც ტელევიზიიდან ხალხის სახელით საუბრობენ. თურმე საქართველოს გადარჩენა უნდათ. და ამ დროს იციან, რომ ხალხი იქნებოდა უკვე მერე და მერე ამოვიდოდა ბატონის ვიადის პატივს მიაგებდნენ და ამიტომ დილაუთენი ამოვიდნენ, რომ ხალხს გაექცნენ, ხალხს ემალებიან. აი ეს არის მათი ნამდვილი სახე და მათ მხოლოდ და მხოლოდ საქართველო უნდათ პირადი კეთილდღეობისათვის. მეტი არაფერი მათ არ აინტერესებს, ქართველი ხალხი საერთოდ არ აინტერესებს.
გრიგოლიას მივმართავ აქედან კიდე. ეს იგი ტელევიზორში ვინ არ მოყავს გუში ნიქამდე ეს იგი მე არ ვიცი ცოლი რა გვარია ჩერბოლეიშვილიც კი იყო წარმოიდგინეთ მიწეული ნათელაშვილი არაფერს არ ამაპარაკო წარმოიდგინეთ გამოდია სულ ხალხი აკრილია თურმე ბენზინი ჯურდება თურმე დოლარი იმას დაშვება უფასურდება რატომ რისთვის უფასურდება აბა გვიპასუხოთ მოვიდა ნაკ და გვიპასუხოთ 30 წლის განმავლობაში ერთი და იგივე სახეები რომ იბჯიან მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ საქართველო რაც შეიძლება კარგად გაყიდონ ძვირად გაყიდონ ოფშორულ ზონებში ფული კარგად გადარიცხონ ვეღარ ყოფნით მილიონები მილიარდები უნდა ასე რომ ნაცები თუ ქოცებისკენ იშვერენ ხელს ქოცები თუ ნაცებისკენ იშვერენ ხელს ნუ არ იწყდებათ რომ ორივე მხარე ეს არის შევარდნაძის მემკვიდრეები არიან მოქალაქეთა კავშირის მემკვიდრეები არჩევნებისთვის ხალხის ხმები ჭირდებათ ისიც იმიტომ რომ აი აჩვენო ვითომ დემოკრატიულ სამყაროს არჩევნები ჩატარდა თორე მერე როგორ გადაინაწილებენ ეს ხმებს იქ უკვე წყდება სხვაგან სულ სხვაგან და მე მინდა ასევე ზალკალიანს მივმართო რაც მთავარია ზალკალიანს მინდა მივმართო აქედან ყველა კარგად იცით ცოტენ გამსახურდიაზე როგორი საშინელი ტერაქტი განახორციელეს
მეგობრებ არ თვითონ გარიფასი ეს ამოსულიო. ეს ისი ბლანდია, ცით. ხახი ეს უნდა იყოს ბატონ მაგინდელი ხახი რომ ვერ გაგედოს ეს გარიფაშილმა. და დერაინა გამოსვლა. ესაა პრობლემა. ესაა პრობლემა. ადე ვერ გეკავს რა გამოსვლა. არ გამოვიდა და შევანა ზეგს მე. ესაა პრობლემა. ბატონებო. ის მოდმა თავს მომა პროჟექტის ძიი ბატონი გუნა რომანაძე. სამართლებრივი დოკუმენტი დებს კანონიერი ხელისუფლების მიერ და პრეზიდენტ განსაკუთრებულად მიერ დადებული აი ამ რეფერენდუმის შედეგებიდან გამომდინარე რომ სამართლებრივი დოკუმენტი დებს რომ აფხაზეთი დაბრუნება მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია საქართველოში კანონიერი ხელისუფლების აღდგენის შემთხვევაში. სხვა გზა ჩვენ არ აგვაქვს აფხაზეთის დაბრუნებისათვის. ამიტომ კეთილი უნდა ინებოს თემა ერმა და საქართველო მე ამ ხელისუფლებას არ მიმართ ამიტომ არ მიმაჩნია ესენი არიან საოკუპაციო რეჟიმი და ჩვენ ქართველმა ხალხმა კეთილი უნდა ვინებოთ უნდა აღვადგინოთ დაკარგული დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობის აღდგენის შემთხვევაში და უნდა აღვადგინოთ კანონიერი ხელისუფლება რასაც მოყვება მთლიანად მთელი საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. აი ეს არის რეალობა და ამიტომ მე მთელ საქართველოს მოუწოდებ. უნდა გამოვიყიდო. აი ბატონმა გიორგი სწორი მძან აქ. ვერც ღარიბაშვილმა ვაქ, ვერც გახარია და ვერც ეს მოღალატები რო აქ ბევრი ვიყო. აქ დღეს მთელი საქართველო უნდა ყოფილიყო. მთელი საქართველო. ამიტომ ჩვენი ეროვნულ გაერთიანებაშია ჩვენი ხმა და ბატონ ზვიადისა და მერაბის იდეალებში არის საქართველოს გაერთიანება. გაერთიანება. საგანძებაში ისურვებ და ამ მომავალი წელს საქართველოს გარკვეული შეხედულება და მერაბის მეგობრებო ცნაპრივი აფროდება ცნაპრის ბუნებრივია სადაც მოხდა ძალების მიერ დახოცვა ჩვენი მოშიფშილი ადამიანებისა სადაც მოხდა 20 წელზე საქართველოს სახელმწიფო გამოკვლევის გამოცხადება იქ ჩავატარებთ გასაგებია იმის აქციას შემდეგ მე მოუწოდებ ორიან ხარეს მე მოუწოდებ თაღლი ივანაშვილის ბანდას რომ შიდა პერიმეტრი განთავისუფლონ უზენაესობის ანუ პარლამენტის შენობა მოდო გარე პერიმეტრი რომელიც ქრიან საკაშვილის ამ ჯობლიანის ეგეწოდებული აქციის მონაწილენი ახალგაზრდებას არ ვეცითა მაგრამ თვითონ არ გაიმიზნებ საკაშვილს არაფერი არ გამოგივა მეგობრებო ამას ერთი სასაბოდ გატოვეთ ის ტერიტორია ოშოსის ცხრაბის მაინც იდან იქ დინდა ქართველთაშეთ ერთად რომ აღნიშნოთ ეს დღესასწაული და ამაზე ცნობიერება რაში მდგომარეობს იცით რომ 9 აპრილი არ არის გამოცხადებული როგორც დღე დამოუკიდებლობისა 26 მაისი თვითონ ძალიან უღათ 26 მაისი მაგ მაგრამ შეონაზე და მისმა ეგეთმა პოლიტიკმა ელიტამ ძალეს ელიტამ არაფერი გააკეთა რომ 9 აპრილის ეს მიწერები იქ გამსახურდია და გამასრულებს მიწერები ჩთისი გადაეფარა და ესეც გძიერდება ეს ტრადიცია 9 აპრილია საქართველოს დამოუკიდებლობის მეგობრებო და 26 მაისი არის პირველი რესპუბლიკის დაბადების დღე არის. აი ნახეთ, აი ესეც ვერ მოაწესრიგა ქართველმა ერმა, თორ მისი დაბადების დღე როდის უნდა იყოს. სკრაპის ამეთ სისლი დაიყარა რუსმა ჯალათებმა, მანქუთმა ჯალათებმა ბავშვები დამოხამოხოცა
და იმის საფუძველზე შემდეგ დაინათ ასეთ კოთ სულის სულამეთ სუფერ სულიო ზეციდან მათი სულები დაკნათეს როგორც ზიანი ამბობს ინტერეს გამოაცხადა დამოკიდების აღდგენა და გამოცხადება აი ესეც იგნორირებულია ცხაპილი მეგობრებო და 30 წელი სუდება და ისიც აიცის კათელ მერმა რომ მისი დაბადების დღე სად არის როდის არის მისი დაბადების დღე სამს დაბადების დღეზეა ლაპარაკი ხოდა აქედან გამომდინარე ჩვენ ყველაფერ უნდა გავაკეთოთ იმისათვის რომ აქედან გამომდინარე ერთი რამე უნდა განვაცხადოთ რომ 9 აპრილი უნდა ვიზეიმოთ და 9 აპრილი უნდა იყოს და არის საქართველოს დამოუკიდებლობის დღე მეგობრებო ახლა მე მინდა ამ მე ტელევიზიას უკრა რა მე ერთი რამ აქ ხალხი არ არსებობს ამიტომ მე მოუწოდებ ყველას რომ 9 აპრილის დამოუკიდებლობის დღეს ივანაშვილის ბანდამ შიდა პერიმეტრი განთავისუფლოს ხოლო გაეთა პერიმეტრი განთავისუფლოს ნახაგაზრდა რომელიც ჩვენ უნდა შეიგრძნო 9 აპრილის დღეს მაინც გასაგვია თქვენ მაგრამ ის 9 აპრილს ახლა იქ ვერ გადავიდით აქტია ივანაშვილის ოფისთან გაწელებო ერთი რამე უნდა განაცხადოთ ზიად განსახუდიას ზა არის ძალიან მნიშვნელოვანი მინდა გითხრათ რომ ჩვენ უნდა ვიყოთ გურჩფელი პრეზიდენტის საფლავზე უნდა იყოთ გურჩფელი მეგობრებო დაქედან გამომდინარე ზიადის პატივცემა ნიშნავს იმას რომ ისი გზა უნდა გავაკეთოთ მეგობრებო ახალგაზრდა უნდა გავაკეთოთ ზეთახაზნეს გზა ქოს ვახს არის შავანაშვილის გზები და ბორია ივანაშვილის გზები ამიტომ აქედან გამომდინარე თუ გინდა რომ საქართველოს გამოვიდეთ საშინაი ბიჭიდან რომელიც ეს არ მოყოლს ხოლმე საქართველო არიან ახალგაზრდა რომელიც ისაგზომ არჩევნები მოს არჩევნები აქ დაარია გადაჭიმი არჩევნები ხუთი შემდეგ ვიჩადე ეს მაგაზო არჩევნები აქ გადაჭიმი 92 და აქ არჩევნო არჩევნები ნახშავანაძე იპატიოს ანდა ლეგიტიმი არჩევნები მოსული აი ეს არის დიბატონო გასაგვილე დარჩენე და ყალდება ამათ მოცებულობაში მაგრამ არჩენები დღეს გადაარჩულა არჩენები გადაიცვალა როცა შავანაძე მოვიდა ქა ეს კაროსთან ერთად კრემის გასეთკა თუ მარშალი რა ვიცინი ამიტომ მე ახალგაზრდას ვეპი ძალიან ჩვენ მთელი აქციები ვიტავდნენ მიდიგებს მთელი გასული წლები სადაშორის მინდა გიწრა მიდიგებს ვიტავდნენ პირდაპირ გაგები ისე კი არა დარდევები და რაღაცა და ეს ხალხი თაობა რომელიც ძალი მაგიდის გაერთიანება ამათა მთელი უბედურება გადაეტანა რატომ იცი სამართლიანობის გამო ლეგიტიმისათვის მეგობრებო ამიტომ არჩევნები უნდა იყოს ლეგიტიმური და სამართლიანი ხოდა ამიტომ ახალგაზრდა გამოვიტაკეთ და იმას გაგინდა კამათი ერთმეთე და იმას შეგერო ამიტომ უნდა ვიცოდეთ მეგობრებო არჩენებს საქართველოს გადაიცვალა 1992 წლიდან
Uçuşturu rejime biz bomkırım, katılı bu. Şu an azından daha iyi sola peri. İlerli, daha da plana bak. İlerli. Gazze be, ti nana ona gitrat. Chani na nitsede tsaidani tseba chani stories gaubetureba. Shashana ranitse boktobidan katolebo. Sakatoros istoria gaubetdi 92 tsvidan. Kocha davke, tadane presen ira. İdare etmemiz gerekir. Çünkü sakatlıyor. Buna sakatlığına kanka istiyoruz. Bu çiftleri rejime bir sakat. Kark gitme göbre bu. Aramadım. Kanka imana şimdi sakat. Aramadım. Şevalarından itire be. Sala peri. Şuan azıca. Beni de titratır. Sustat, ეკეთებული არჩევნებია, ლაგმუსის ქაღალდი, სუსტად. Და პრობლემა საქართველოსი, უახლეს ისტორიაში, არამედო საქართველოში, საქართველო. საქართველოები არ დაგდება. Ამიტომ ახალგაზრდებას მიმართავ, რომ იცოდნენ ისტორიის ნამდვილი ეშმაკისონენ იცოდნენ მეგობრებო ახალგაზრდება. უნდა იცოდნენ ჭეშმარიტ ისტორია. ზესა გაწებულია საქართველოს სახელმწიფოს მოტაცვა. საქართველოს მოიტაცეს 92 წლიდან. ტერორისტული პუჩის შემდეგ მოიტაცეს. Amitom. Çeni bzola aris samartliani. Çeni bzola aris. Uaqza çeşmedi bzola. Da ahargazdeba tu aris asetkat. Motqulebuli. Inebon beketil inebon. Rom mixten nandil istorias kartelebo. Mixten. Ivanis yatomavide ti. Şahinsel movida İvanaşvili. Sakaşinsel movida İvanaşvili mafya. Sen kaçok tam rejimiz. Yokos rejimsi, yokos kesiplebas. Damoğu gidebel. Ertiyan. Ziyaz da nereye bir sakat olur? Kavumar! Ne göbre bu? Kaçı! Sakaşvili! İvanaşvili's! Uçistur'i mördü rejimi! Es rejimine boyuş olur ne göbre bu? Sakat olur politikusunu çavaçan idar! Ay şuna hiç ödet ne göbre bu. Şeyde nerede? Nerede trebule sübe durur ben? Kasuca sada trebule sübe durur ben.
გადაწებული ეს იმედურობა. მე მინდა ხაგაზემა მოისმინონ. გაიგონ. ჩვენ აუნათოთ არც შანაგის ტერორისტული რეჟიმი, არც საკაშვილის რეჟიმი და არც ივანაშვილის მაფიოზი რეჟიმი. მეგობრებო, ეს ინა გიცოდეთ. თუ გინდა საქართველოს განთავისუფლდეს ამ უბედურებისაგან. Ну, мы самочно телевизия зала гагагала палето, потому что эсеняне самочнеები, эсеняне გეგეწებული პარტიული ტელევიზორები, გადაცა იქით ივანაშვილის ბანდა, იმედი, გადაცა ვაქით ეს მამუკა რაგვარია ისა ეს თანიცომა ისა, ბანკი მამუკა ხაზარაძის ბანკისა ტელევიზია რა ის მეტო. ნაუბე დუროპა ეს კარტელებო. ამიტომ მე გეუბნები ძისლანამა ახალგაზრდობის მიმართ, მაგრამ ახალგაზრდობა თქვენ მოწმებული ხართ კაცებო. რუსულად გეუბნები. ივანაშვილი გარეჭარია. გეთახმებით. ივანაშვილი გირგინი ამ მთელი 20 წელს განმავლობაში კაცებო. გირგინი ეს თაღლითი მაფიოზი ივანაშვილი. მანამდე ვინიყო, მანამდე რა იყო? ეს უნდა ვისწავლოთ. Kibatonu, ne dağmet, sen dağmet. 31 İvnisiz talep dağıtkıra. Bana mitzi yandın 31 İvnisi, o sakatolu, ki. Kaç bir dağmet fitavden, kaç adın, kaç, komitin de. Ne göbre bu? Mehmet Kütat Kapes gavuk adı var, ne bir seni bildiğiniz dağme var, ne bir seni. Bakın, bir seni anlatabilir miyiz? Ne ახალგაზრდა საუბარი დაარა და თავი მაგარია ჩვენ ეგეთწებული პოლიტიკოსებს ალა ბოკერია სამაჩნე ბოკერია ბუჯანა ესენი არ იყო ხელისუფლებაში ერთი მაინტერესებს არ იყო ხელისუფლებაში რა გამიკეთებს რა გააკეთებს ამიტომ საქართველოს არჩენები არ დადება არ ჩატარდება მანამ სანამ შევარდნაძის დაწყებული დღემდე გრძელდება ეს ფაშისტური რეჟიმები. ჩვენ თუ გინდა რომ დავნიშნოთ ლეგიტიმური ხელისუფლების არჩევნები, ჩვენ თუ გინდა რომ დავნიშნოთ სამართლიანი არჩევნები, უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის რომ საქართველოს შეახდეს სამართალი მემკვიდრეობა, გადაწყდეს ლეგიტიმაციის საკითხი მეგობრებო, და თუ გინდა გაეროს ეგიდით თუმცა ჯელოკაშვილის ეგიდით ჩატარდეს არჩევნების პატრიოტული და სამართლიანი არჩევნები. და რიგარეშე არჩევნები რომ ჩატარდება, დაუშვათ, ვინმე ჩაატაროს, ჩემ მაფიოზებმა ხო ბიძურებმა ხო? ნაგაგადება? თუ ივანაშვილის ფული აღარ აქვს ჯიბეში. ეგიცები ახალგაზრდებას, მით ჩვენ გვისმენს ახლა. Მეგობრებო. ორად. ჩვენ აქ ვიყავით. ვისაუბრეთ აქ დებოში არატეხილი. ადამიანებს არ უნდათ მოისმინოს სიმართლე ზოგჯერ. და თქვენ თუ სიმართლეს არ ისმენთ, ესე იგი ბოროტებისთვის ხართ მოსული, ბატონო. აქ რაც არ უნდა გითხრათ იმ ადამიანებმა, ვინც აქ არიან, არიან გარკვეულწილად 30 წელიწადი გამოვლილი და ზოგი იმაზე მეტი, ვინც იბრძოდა მიტინგებ დახვრეტილი, ვინც იბრძოდა კანონიერებისთვის და სამართლიანობისთვის. სახარებაში წერია, ვინც კარიდან არ შედის, ის ქურდია. ვინც ფანჯრიდან შედის, ის ქურდია. ძალადობა, ბატონებო, ძალადობა იყო მხედრიონისგან, შევარდნაძესგან. ესეც ძალადობაა, ბატონებო. თუ შენ საზოგადოება არ გიღებს, ძალით სადმიტი ხარ, გაერიდე, ბატონო. ჩვენ ხომ არ მივდივართ თქვენს აქციებზე, უფრო მეტიც გეტყვით, როცა მივსულვართ თქვენ აქციებზე, თქვენ ჩვენ ხმა არ მოგვეცით. აქციაზე არ გამოგვიყვანეთ. და სიტყვა არ გვათქმევიეთ.
მე და გიორგი რამოდენიმე ჯერ ვიყავით. უფრო მეტიც, შეთანხმებული ვიყავით მაჩალიკაშვილთან, უნდა გამოვსულიყავით და უფრო მეტიც, მხარდაჭერი აქცია ხოთა სარალიძის მხარდამჭერი აქციაზე უნდა გაგვიკეთებია მათი მხარდამჭერი განცხადება. არ მოგცეს ბატონებო სიტყვა ახლოს არ გაგვაკარეს. ხო, ეროვნული დროშის უფლება არ მოგცეს ის გამოსვლის და ეხლა თქვენ მოდიხართ ბატონებო და პრეტენზია გაქვთ. იმარა თქვენ ჩვენ რომ მივდივართ თქვენთან, თქვენ რატო არ იქცევით შესაბამისად? თქვენ იმიტომ მოდიხართ აქ ტელევიზიიდან დასწრებით. მოაჩვენებთ ამას ტელევიზიას, მაშინ მოდით, მიაგეთ პატივი, უსაუბარი გინდათ, დავჯდეთ, გავიდეთ გვერდზე, ვისაუბროთ და გავაკეთოთ, ხო, გავაკეთოთ საერთო განცხადება. ერთობლივ. ეს ძალადობა, ძალით მოდიხარ. კი ბატონო, ძალით მოხვედით ხელისუფლებაში, ძალით შევარდით პარლამენტში, ძალით ვარდებით ეხლაც პარლამენტში და აქაც. არ დაიღალეთ ამ ძალადობით ხალხო. ხო იცი, ძალადობას არაფერი კარგი არ მოყვება. და ამ ძალადობით ჩვენ თქვენ ვერ შეგვაშინებთ, ვერ გვაჯობებთ. იმიტომ რომ თქვენზე უარესი ძალადობა გვინახია. კაცი ჭამია მხედრიონი გვინახია, რომელიც პირდაპირ დაგებით თავებს აჭრიდნენ და ჭამდნენ ხალხს. იმისი არ შეშინებია აქ ამ საზოგადოებას, ვინც აქ არის. და თქვენ რითი უნდა შეგვაშინოთ ბატონო? ან კულტურა, ძილობა, თავდაბლობა, ეს არის ვიადგამ სახურდიას გზა? ეს არის ბერაბ კოსტავას გზა? ეს არის ილია ჭავჭავაძეს გზა? რატო არ კიდა სიმართლე მოისმინოთ? თქვენ სიმართლეს დღეს იმიტომ გეუბნებიან და იმიტომ არის კონფლიქტი. ტელევიზია როდესაც თქვენთან არის, იქ არაცხადებთ სიმართლეს. ასევე მე მინდა შევეხო გვარამიას. გვარამიას ტელევიზიაში გავიდა, უნდა მოუსმინოთ ყველამ კარგად ეხლა. აქ ვიტყვი ამას ეხლა. გამოვიდა ტელევიზიით და მან განაცხადა, თითქოს ზვიადგამ სახურდია აპირებდა, დაეჭირა არძიმბა და ამიტომ არძიმბა არ ჩამოდიოდა. ეს არის სული სიცრუე. არძიმბასთან ზვიადგამ სახურდიამ ყველაფერი მოაგვარა და იმის შედეგი იყო, როდესაც აირჩა აფხაზეთის უზენაესი საბჭო და ჩამოვიდა აქაც ბატონებო. უფრო მეტიც, ზვიადგამ სახურდიას ურთიერთობა და კავშირი ჰქონდა არძიმბასთან. კიდევ უფრო მეტს გეტყვით, ერთი მინდა შეგახსენო თქვენ მამაშენმა რო დაარეგისტრირა გაზეთი აღდგომა. ვინ დაარეგისტრირა, მითხარი ერთი? იმავე დღეს დაურეკა ზვიადგამ სახურდიამ და ერთ საათში არძიმბამ გაზეთი აღდგომა. პუტჩის პერიოდია ბატონებო. ან ზორ გვარამიაზეა საუბარი და დანარჩენ სხვებზე ერთ დღეში, ერთ საათში დაურეგისტრირა არძიმბაზეა საუბარი. და შენ გამოდიხარ შენი ტელევიზიით და ზვიადგამ სახურდიას ციცამე თითქოს არძიმბას ეშინოდა და ამიტომ არ ჩამოდიოდა და ამიტომ დაიწყო კონფლიქტი. უფრო მეტიც, სიგუამ განაცხადა სხვათა შორის და არის ამის ჩანაწერებიც, რომ მოუწოდა სიგუამ არძიმბას, რომ აფხაზეთში, სოხუმში მას დაერბია ის მიტინგები, რომელიც იტარდებოდა სოხუმში ყოველ დღე. არ დაერბია არძიმბამ. მან თქვა, მე ამას არ გავაკეთებ. სიგუამ უთხრა, მე შევარდაძე სახელით გელაპარაკებიო. მაინც უარი განუცხადა ბატონებო. თორე იქ არ შევიდოდა შევარდაძე სიგუას და ჯაბას ტანკი. როდესაც უარი უთხრა, მაშინ ადგა და თვითონ წავიდა. თქვენ მე მინდა კავკასიის წარმომადგენლებო, ესეც გესმოდეთ ერთი წუთი. ე, ძალიან მნიშვნელოვანია. იმიტომ რომ ზუსტად კავკასიურმა ერთობამ
ჯოხარ დუდაევმა კი ორი წუთი რა მინდა აუცილებლად უნდა იცოდეს ზუსტად იმ კავკასიურმა სახლმა და კავკასიელებმა რომელიც ასევე შედგა კავკასიის მრგვალი მაგიდის ხტომა ჩეჩნეთში იქ თელმა კავკასიამ მახშებმა და წარმომადგენლებმა თქვეს როდესაც დადგა საკითხი რომ არჩეულიყო სხვა ქვეყნებში პრეზიდენტები და გვალმაგიდას ყოლებოდა პრეზიდენტი მათ ბრძანეს რომ კავკასიას ხავს პრეზიდენტი და ხავს გენერალი ეს არის ჯოხარ დუდაევი და ზვიად გამსახურდია აი ამ ერთობის დარღვევა უნდა და შევარდნაძეს შევარდნაძე არის კავკასიის ჯალათი მომიდა იმის გამო რომ კავკასიაში გაეჩაღებია ცეცხლი ბატონებოდა კავკასიელები გადაეკიდა ერთმანეთს ამას აღძელებს დღეს გვარამიას ტელევიზია შეუსინდისო გვარამია კი მარა კიდევ ერთხელ გიბეორებ ის გაზეთი მამაშენს ვინ დაურეგისტრირა იქ შე რო გამოდიოდი იქ ხოლმე აქციებზე რო არ გარბევდა არ წინვა დაგავიწყდა თქვენ ცდილობთ როგორმე შევარდნაძეს სააკაშვილის მამას სულიერ მამას და ფიზიკურ პოლიტიკურ მამას მოსწმინდოთ დანაშაული ვერა გამიგეთ იმიტომ რომ აფხაზეთის კონფლიქტით რომელიც ჯერ კიდე ზვიად გამსახურდია მანამდე გააკეთა განცხადება და მოუწოდა კავკასიელებს რომ ეცნებოდა შევარდნაძე კავკასიაში გაეჩაღებია ეთნო კონფლიქტები დაეპირისპირებია ერთმანეთს კავკასიელი მოსახლეობა რომელსაც ზურგს უმაგრებდა ჩეკისტი შანიბოლი რომელმაც თავის ჭკუით შექმნა კავკასიური სახლი კონფედერაცია რომელიც მაინც და მაინც სოხუმი უნდა ყოფილიყო დედაქალაქი არა ბატონებო კავკასიის დედაქალაქი ეს არის თბილისი იყო არის და იქნება ამას ვერავინ ვერ შეცვლის იმიტომ რომ ვინც რუკასაც კი გაეცნობა ისედაც გეოპოლიტიკურადაც არის ცენტრი ეს მოსწონს ვინმეს თუ არ მოსწონს შემთხვევით არ გადაიტანა ნასეთკა სააკაშვილმა ქუთაისში პარლამენტი იმიტომ რომ თბილისი როგორც პოლიტიკური ცენტრი გაეუქმებია ეს იყო თბილისური მაფიის მოწოდება თბილისური მაფიის ოცნება დღესაც არის ვერეღირსები თბილისისთვის იყო ბრძოლა ყოველთვის დავით აღმაშენებელმა ყველაზე ბოლოს თბილისი აიღო შემთხვევით არ იყო ზიად გამსახურდია უწოდებდნენ სოფლელების პრეზიდენტს ასევე რახან გამსახურდიაზე მიდგა საუბარი მე თქვენ შეგახსენებ და გაგახსენებ როდესაც თქო გამსახურდიას უცხოელმა ჟურნალისტმა კითხა ზიად გამსახურდიას რა მხარ დამჭერა აქვსო მან უპასუხა მას ზვიად გამსახურდიას დასავლეთ საქართველოში აქვს მხარ დამჭერაო ბატონო ბოდა ქალბატონებო ბევრი თქვენთაგანი მონაწილეა სამი იანვრის ორი თებერვლის შვიდი იანვრის ყველა იმ მიტინგების რომელიც აქ ასი ათასობით კი არა ორ თებერვალს 900,000 კაცი იყო გამოსული რა ყოფა ვერ დაინახა ეს ხალხი ეს ყველა თბილისის მოსახლეობა იყო ეს ჩამოსული არ იყო სამეგრელოში ცალკე ტარდებოდა აქციები სოხუმში ცალკე ტარდებოდა აქციები ბევრს უნდა რომ გამიჯნოს თბილისი გამიჯნოს სხვა ადგილისაგან ვერა ბატონებო ვერასდროს ვერ აღირსებით ამას გაუმარჯოს ერთიან და მოუკიდებელ კავკასიას გაუმარჯოს ჯოხარ დუდაევს კავკასიის გმირს კავკასიის გენერალს გაუმარჯოს ზვიად გამსახურდიას
კავკასიელების მიერ პრეზიდენტად არჩეულს. სრულიად ამ სიტყვის მნიშვნელობით. Ეს ხალხი მერე გახსოვთ კარგად, სვიად გამსახურდიას დასწინოთნენ ტელევიზიით. Sviyat kam sahurdi ya pekşi şölaz diso, Müslüman obam iyi kovo. Es pakti ya iko, Rodesas, Rodesas, Johar Dudaevma, Johar Dudaevma, Ağdgoma. Çeçineçi, içkeri yaşı, kamu askada dasvene biz tred. Da pativi miyako, Ağdgom izges astavuz, batonebo. Yamas, aketem da zviat kamsakhurdia. Dghevandeli saokupatsio rejimi, tavis pozitsia opozitsiit, tavis nasetka televiziebit, isev da isev stilobs konfliktis gaqvivebas. Abkhazetchi da sva territoriaze. Amat Abkhazetia arunda. Amat Sakartvelo arunda. Amat undat იუდას 30 ვარცხლი და მათთვის მნიშვნელობა არ აქვს. ამას რუსეთი გადაუხდის, ევროკავშირი გადაუხდის, ამერიკა გადაუხდის, უფრო მეტიც, მოსისხლე მტერი, თურქეთი, იმპერია, ზემაქ საუბარი და რა თურქებზე, ოსმალეთის იმპერია, რომლის აღდგენა სურს. Erdoğan, Romesas verekin sebi Erdoğan şer, veraz dros. İmitom Rom Osmanlı İmperiya, Ağmocenda. Prostoret, Dampalma Evropam, Cerkide Maşin, Konstantinopoli, Çabara. Kiyar Kayımarcva, Çabara. Rulyam Sitmiş Kişnolobi. Ratom, İmitom Rom, Konstantinopoli იყო მართმადიდებლური ცენტრი და კათოლიკურ სამყაროს, კათოლიკურ ევროპას ხიჭვად ჰქონდა გარჩობილი მას. Სანამ მან არ მოშანდა მართმადიდებლობა და ერთ კაცზე არ დაიყვანა, ერთი კაცია დღეს კონსტანტინოპოლის ეკლესიის წარმომადგენელი, რომელიც ასევე არის ნასეთკა. Sruli am sitqvis mnishvnelobi, romelis shekrulia, katsi romelis ganzkhadebas aketebs da Konstantinopolis sakhelit kiar aketebs, aramet Stambulis da shen saidan khar mashin Konstantinopolis patriarchi katso, saidan vis atqve, mara ukve faktia sakartveloshi shemorcha martmadidebuloba, khalkhshi ak aris saubari khalkhshi. Diyak, eminde Batoni Georgis, Saubari Gavakzelo, diyak, Sviyat Gamsakhurdiyam, Agadgina Çeşmariti, Eklesiya, Çeşmariti, Mrevli Eklesiyaşı. Fenes Halki, Eklesiyden Gakaret. Amistinat, Çondidi Zeparkiyaşı, Roiko. Or Bandi Çubşori, Şehvedra. Ese Kuçaşı Arminakhiya, Halko. Kuçaşı arminakhiya eseti bazar. Arz erti gamodioda Kriste sakhelit, arz meore. Orive banditebi khar, tven. Sruli am sitqvis mnishvnelobit. Isedats ar gakhsenebiat Kriste sakheli. Tven Kristes azulebt. Samqaros rogorc nasetka jvarosnebma. Samqaros sheazules khristianebi. Ais khuchuriani jrit, romelis tven sheuratsqavi. Khuchuriani jvari, khuchuriani drosha ari simbolo Khristes jvartsmisa. Romelis jvarosnebma, rogorc svastika Hitlerma, imitom aigo khelshi ro sheuratsqopa mioqenebia. Tumtsa is Kavkasiis simboloa svastika. Es Kavkasielebis dit saitublobis nishania. Amaze sva dros visaubreb chven. Amiton aris rom chven simboloebs esheni sheuratqopen da dges ukve chveni simboloa 31 marti Johar Dudaevis viat gamsakhurdia Sokhumi, Tbilisi, Samegrelo, Mteli Kavkasia, Grozno, Ingusheti, Mteli Kavkasia. Aris simbolo es ertianobisa, ertierisa, Iberiul Kavkasiuri modgmisa.
რომლის მტრები ხართ თქვენ დაუძინებლები. ამიტომ მოხდა ის რაც მოხდა. უარესიც უნდა მოხდარიღო წესი დრო თქვას კაცმა, იმიტომ რომ თქვენ თქვენი ტელევიზიიდან ერთხელმა ის დაგვიცა ხე. მოხვედი, მოგვიწიეთ, იქნებ რაღაცას ვამბობთ ისეს. უნდა თქვენთვის მიუღებელს. ჩვენ მზად ვართ ნებისმიერი თქვენი სიტყვა. აა, გიდა ჩვენს მეუდანზე მოხვიდეთ, თქვენი წესრიგი დაამყაროთ, თქვენ კიდე თქვენს მეუდანზე არ გვიშვებთ. კიდევ ერთხელ გიმეორე, რამოდენიმეჯერ ჰქონდა მცდელობა ჩვენ, გამოვსულიყავით მიტინგზე, მიგვემართ ახალგაზრდობისთვის. მაგრამ ჩაგვიკეტეს გზა, რატომ? იმიტომ რომ გეშინიათ, როგორც ვიად გამსახურდია პროვოკაციულად დაწყებული 4 აპრილის აქცია, გადაზარდა არა კონფლიქტში აფხაზეთთან, არამედ დამოუკიდებლობისთვის, საქართველოს გამოყოფისთვის იმპერიიდან. თუმცა ჭანტურიებს, ჩხეიძეებს ჰქონდათ ნაღმი ჩადებული, რომ აფხაზეთთან დაპირისპირებისთვის გამოიყენებიათ ეს აქცია, ბატონებო, ერთობლივად. რაშიც ფეხი ვერ ჩაუვიდა, დღესაც ამის შიში აქვს, რომ ჩვენ ეს ახალგაზრდობა გვერდში არ დაგვიდგეს, იმიტომ რომ ახალგაზრდობას არა აქვს ინფორმაცია. რატომ? ყველა ტელევიზია არის მათ. როგორია რომ არ დაუჯეროს უნდა იმეს, რა თქმა უნდა, გადართავს იქ, იქაც ატყუებენ, ყველგან ატყუებენ. ჩვენ კიდე არ გვაკარებენ ახლოს. ეს ფაქტია, ბატონებო. მოგვიში, ჩვენთან ვალაპარაკო, ჩვენ იგივეს ვიტყვით იქაც. არ შეგვშინებია სხვათა შორის და მივსულოთ მე და გიორგი ძალიან ბევრი. თუნდაც იყო საშიშროება, აგერ ბატონ გიორგის დროშა, ეროვნული დროშა, აგ რატო მოიტანეო? ნაცების აქციაზე ასე იყო. იქ არ იყავით ხო? აბა ეხლა რისთვის ამოდიხარ რა? მადლობთ ყურადღებისათვის. ბატონი, ეს არის ჩემი თანამებრძოლი, მეგობარი, ძმა არის. არ გეთანხმები, თოკა დასახმარებელი. თოკა სუსი. ჩვენ თქვენ უკვე ის თვითონ თოკა სუსი. ბატონ ლატო განსახუდია თოკ კავკასიური არის პაი საქართველოს კავკასიური სახლი, ასე ვთქვა. თონდა ბატონი ლატო განსახუდია. ეს კიდევ და ალუცინაციებული რომელიც
მოძრაობის ესიგნებოდა განაცხადებული შტო დევანდელი მოქმედი პარტიების ლეგიტიმურია ის თუ არალეგიტიმური. Ve Aravis kanıtı da zaten Aravis'ten Armoğlu Vinus İstoriya Tüm Gez Sakatoluşu Romeli Partiya Aksi Kimi Bazı şimdi Mevcut Gez Erti No Çöğen Günda Ertoba Rogor Karasoğlu Çöğen Heda Rogor Politikaşı Gakleçiliya Eri Aseve Gakleçiliya Deri Eplesiyaşı Ruseti Ruseti Çöğen Teri Ruseti Didi Misyonu da Aravis Biz Kare'den Deba Çöğen Oğlu Gavikli და ომი დაიწყო ან რაღაც უნდა ოდნავი უკანკოება წარმოშვა ისეთი მე ნაფიქოში უკვე დგას და ორივე მხარეს დაასხავს ნაფიქოს ის მნიშვნელობა არ აქვს არის მეგობრო შეკუ არ გავერდიან რაღაც საკითხებში და ჩვენ საქართველოს ყველა მე აი ეს დღეს არ დავაფასებ ზიანის საფლავი თუ არ დავაფასებ მისი სული ჩვენში არ დავდები და თუ არ დავივიწყე წენები ერთმანეთში და ვიწმედეს ეროვნულ მოძრაობას მინდა კითხვა შეიძლება კავკასიაში უახლოეს ისტორიაში არის ეს ტერმინი. ჩვენ კავკასიაში ვაკურიეთ შიგადაშიგ, რომ ჩვენ არ გავერდიანდეთ. შიგადაშიგ, ყოველ 10 წელიწადში, 15 წელიწადში, ყოველ ფაქსის ვაღურინებთ. რადგან კავკასიის ერთობა ხედვა ეს რომ ზიად გასახურდია მოკლეს არა მარტო საქართველოს პოლიციის არა კავკასიის პოლიციის მაგიტომაც მოკლეს გუბანდაევი მაგიტომაც მოკლეს ვერაკოსტოვა რადგან ყალიბდებოდა კავკასიური დღეს ჩვენ ძალიან სახიფათო საქმეში ვართ. ფეხი ჩადგმული ჩვენ ორგანიზაციას. სახელწოდება გვარია თავისუფალ კავკასია უკვე. ჩვენ ქედავ გასახია რუსეთისთვის და ამ გასახია ჩვენი არ მომეწონა ვითარება, იმიტომ რომ ხან წაიჭუდნენ, ხან გზებით ამოვიდნენ. მე არ მიყურებია მიმოდიოდა ჩემს. მე არ შემიხედია იმისთვის, რომ აი ეს ადამიანი იქ სადღაც ღებულობს მონაწილეობას, რაღაცა საპროტესტოს არა. ჩემ გვერდით მოდიოდნენ ქართველები, რომელიც მოდიოდნენ ზვიად განსაკუთრებულ საფლავზე. საქართველოს ახალგაზრდა სახალხო საქართველოს დამოუკიდებლობის ფუძემდებელზე. დიდი მადლობა ყველაფერთვის. გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ საქართველოს და მომავალში კავკასიას. აი ხარ, მადლობა დიდი. მომავალ ჩოდახანი, მაგრამ მე მინდა ბატონ ბენაძე მაინც ერთი რო ჩოდახანი. ხო და მაგრამ არა, ერთ ორი კომენტარი გავაკეთო მაინც. ანუ რა და
Gvali Magidis sahelit da uklivam usigli var ahla rasas mutlu ez Asiya Gvali Magidis sahelit da kanunieri helis uklivis sahelit miumarto egret sodebu saugupasu administratsiis mesovu marjuni uxar marsni uxar magla tu dabla gaiget dreidan katuli sazogadoeba mogmartav Kara Pirvela, Svata Šuris. Revandeli Dris, Ozatetmeti Martis, Udidesi, da Udidebulesi referendumi Šemokmeti, Batoni Zujad Gamsa Hudijas, Kav Batoni Najana, Suproti Važi, Evzuis Sigdus. Pojelam Kargadus, Romelis Gajmeti, Pratikulat, Kav Zdajesunen, Novuskos Terakti. Igi Motav Sebulija, Raundenim Hrvana Šupalaferi, Kovala, კეში გადაიყვანეს ონკოლოგიურ კლინიკაში 7 თვე. წარმოუდგენელია, რატომ უნდა ყოფილიყო ცოტნე იმ მდგომარეობაში ონკოლოგიურ კლინიკაში. შემდეგ რასაკვირველია, არაპროფილურ კლინიკაში. შემდეგ გადაიყვანეს გერმანიაში. გერმანიაში, სადაც ამ საოკუპაციო ადმინისტრაციამ ცოტნეს მოწყობილი ტერაქტის ტერაქტამდე ცოტახნით ადრე დანიშნეს ეგრეთ წოდებული ატაკის
მისი ნახევარძმა, ხო? რომელიც გერმანიაშია და კურატორობს აი ამ ფოტოს მდგომარეობას, ვინმე ასევე სულტის ოჯახის წარმომადგენელთან შევარდნაძის ერთგული ოჯახის წარმომადგენელთან, ვინმე მხარდამჭერ ჯაბაუთან ერთად. მოგმართავს გვალი მაგიდის სახელით და კანონიერი ხელისუფლების სახელით. სასწრაფოდ მოაშორეთ ეს ორი ადამიანი, ჩამოაშორეთ ცოტნეს, რომელიც აქვს მიერთებული ცეხოვანზე და მხოლოდ ძინავს, ვისაც ეს ბიძოდა ცოტნე ჯანმრთელი არ ყოფილიყო და დაგეინვალიდებინა. არაფერი სიახლე არის ის თავდაპირველ მანამ საკუთარს. ყოველ დღე კეთილინებით და მიატოვეთ ინფორმაცია თავდაპირველ მანამ. და როგორც თავიდან თქვი, სასწრაფოდ ჩამოაშორეთ თქვენ ხალხს. უამრავი ეგრესორებული ელჩები და ატაშეები მსოფლიოს მრავალ სხვადასხვა კუთხეში, რომელიც ენას კი არ ესწრებიან, ის სულ არ არის აუცილებელი ელჩებმა წარმელები და ასე შემდეგ მოაშორეთ ეს კუთხეში ნახევარძმა მთავრობას, რომელიც ეგ ორი